ერთი და იგივე ენერგია, რომელიც ადამიანში შემოდის ხვდაებრივი, რომელსაც ნეიტრალური არა პოლარობა, თუ ადამიანში გავა და მას დახვდება დანგრეული განწყობა, უსიყვარულობა მიიღებს მინუს, აი ესეთ ადგილებში როგორც არის ტიბეტი, როგორც არის ალტაი, როგორც არის კავკასია, სამხრეთ ამერიკა და ასე შემდეგ, მთიანი ზოლები, აი ზუსტად იმ ადგილებში ხდება გარკვეული ცოდნის გენერირება. თუმცა მეუბნები რომ ცუდად თავარის მამა მეუბნება რომ არა შენი შმაკი გებწვის და მე თავს ვაძალებ. შეიძლება თავი შენი არის მნიშვნელოვანი. ეს შეცნობა არ არის მარტო მე საიდან მოვდივარ, ეს რასოდიდან მოვდივარ, ვინ ვიყავი, რა ვიყავი, რომელი ჰაპლოჯგუფი ვარ და არა ეს არის თუნდაც მიმდინარე სიტუაციაში ვინა ვარ, ამან რა მინდა. ვითომ მიიღო ეს ბროკოლი, ვითომ მიიღო აიფონი, მაინც twin-ში ის ეს ტიპიური აზროვნება ახალი რევოლუციის პერიოდში ვარ ჩვენ. მოგესალმებით, მოგესალმებით პოდკასტების ციკლს ჰარმონია გზას შემეცნებისკენ და ჩვენი დღევანდელი სტუმარია მკვლევარი ერიკ ლეშონია. დიდი მადლობა რომ დაგვიტანეთ დრო. და ბატონო ერიკ, დღეს ძალიან საინტერესო თემებზე უნდა ვისაუბროთ. შევეხოთ კავკასიას და იმ ცოდნებს, რომელიც მრავლად არის დაგროვებული ამ რეგიონში, საიდან მოდის ეს ყველაფერი? მოგესალმებით, მოგესალმებით ჩვენ მაყურებელს. დავიწყოთ იქიდან რომ საშუალო ექსკურსიით დავიწყოთ, მაგრამ საჭიროა ეს რომ მთლიანი პროცესი გავიგოთ რა და როგორ. დედამიწა არის ერთიანი მთლიანი ორგანიზმია, რომელიც თავისთავად ვითარდება, ცხოვრობს თავის ცხოვრებით. დედამიწაზე ცხოვრობს სხვა სახეობა, მათ შორის ადამიანი, ხო, მათ შორის ბაქტერია, მათ შორის საზოგადოება წყალიბდება, ადამიანი ერთობა და ეს ყველაფერი ურთიერთქმედებაშია. ერთმანეთთან და ამ ყველაფერს დედამიწაზე ცხოვრებას ვეძახით სისტემას სახეობას გარკვეულს, რომელიც ვითარდება, ცხოვრობს, თანაცხოვრობს ერთმანეთთან, მოზემოქმედებს ერთმანეთზე და აი ეს თანაცხოვრება გრძელდება მილიონობით წელი. აქედან გამომდინარე დედამიწაზე არსებული ცივილიზაცია ვითარდება და ამ განვითარებას არა აქვს ესეთი ქაოტური ხასიათის, ეს არის უფრო მოწესრიგებული სისტემები და ვარქვათ, რომლებიც ზემოქმედებენ ამ განვითარების რაღაც ფორმებზე და თუნდაც ის რომ დედამიწაზე კაცობრიობა როგორ განვითარდეს, არის დამოკიდებული იმაზე თუ სხვადასხვა ეთნოს და ვარქვათ ადამიანებს, კერძოპირებს, პიროვნებებს როგორ აქვთ უნარი სამყაროდან რაღაც ცოდნის მიღების. აქეც მოხდები ცოტა ნოოსფეროდან, თუნდაც ცოდნის სფეროდან, ცოდნის გადმოტანის, ან დაგროვებული ცოდნის გადმოტანის, მათ შორის სულ ახალი ცოდნის შემოტანის და აქედან გამომდინარე პროგრესის შემოტანის. ეს პროგრესი არის არა მარტო რაღაც მატერიალური ტექნიკური ხასიათის, არამედ თვითონ საზოგადოებრივი განვითარების მხრივ, ხო, ზნეობრივი განვითარება და ერთიანი პროცესია განვითარების. და ეს განვითარების კერები, სადაც უფრო მეტად არის დედამიწაზე დაკვირვებით, ხო, აღმოჩნდა რომ ზუსტად ემთხვევა ისეთ ადგილებს, სადაც თუნდაც გეოფიზიკური დაძაბულობა, მიწისქვეშა დაძაბულობა უფრო მეტია, სადაც ახალგაზრდა მთებია, სადაც ამ ახალგაზრდა მთების ზრდის გამო და აქტიური გეოფიზიკის გამო და ვარქვათ დუღილის პროცესები, ეს აქტიური პროცესები, თუნდაც ენერგეტიკული, თუნდაც ყველანაირი უფრო სწრაფად მიმდინარეობს და თუნდაც აი ესეთ ადგილებში, როგორც არის ბალკანეთი, როგორც არის ტიბეტი, როგორც არის ალტაი, როგორც არის კავკასია და ასე შემდეგ. და სამხრეთ ამერიკა და ასე შემდეგ, მთიანი ზოლები, აი ზუსტად იმ ადგილებში ხდება გარკვეული ცოდნის გენერირება. მარტო გენერირება არა, როგორც ჩანს, სამყაროდან მიიღება კიდევაც ამ ნოოსფეროდან, ან ცოდნის სფეროდან, აი დაწარმოიდგინოთ დედამიწა და მასზე მაცხოვრებელი მთელი სისტემა სახეობა. დაწყებული ფუტკრიდან, ბაქტერიიდან და ვარსკვლავ უფრო ქვემოთ ჩავიდეთ, დამთავრებული ამ საზოგადოებით, მათი დაგროვებული ცოდნის, ეს თქვათ, ველიდან აღებული რაღაც ცოდნის მიღება, ცოდნის გავრცელება, ამითი იგივე ამ ნოოსფეროს თუ იგივე ადამიანის თუ საზოგადოების განვითარება მიმდინარეობს და ზუსტად ეს ემთხვევა იმ ადგილებს, სადაც არის გეოფიზიკური, ანუ გეოლოგიური ქვემოთ დაძაბულობა არის. სადაც ხდება დედამიწის ქერქი ერთმანეთს, სადაც სულ დინამიური პროცესი მიმდინარეობს დედამიწის ქერქში, ქერქის ქვეშ და ხდება ეს ადგილები რომ წარმოვიდგინოთ, როგორც ენერგიის ამოფრქვევის ადგილები, ეს ადგილები რომ წარმოვიდგინოთ, როგორც რაღაც გარკვეული ზემოქმედების, თუნდაც ადამიანის
ჯანმრთელობის სტატუსზე, ადამიანის ზემოწნობი არსება, ასევე და გრძნობს თუნდაც მიწისქვეშა წყლების აქტივობას, თუნდაც გეოლოგიური ეგრეთწოდებული რღვევების ურთიერთობასაც. ეს გეოლოგიური რღვევები არის ზუსტად ის, სადაც ფენები, დედამიწის ქერქი, სადაც ხდება ერთმანეთს და მუდმივი მოძრაობის დროს იმ ადგილებში უფრო აქტიურია მიწისძვრები, იმ ადგილებში უფრო აქტიურია ეს სხვადასხვა რადიაციული ნივთიერების ამოფრქვევა, გამოსხივება სხვადასხვა და როგორც ჩანს, კაცობრიობა ესე აქ ესეთ ზონებში ცხოვრებისას, სადაც დაძაბულობა იღებდა მეტ გამოცდილებას, თუნდაც სამშენებლო დარგში რომ მსგავს ადგილებში, სადაც იყო ეს გეოპათოგენურ ზონებს ეძახიან, ანუ გეოლოგიას დაძაბული და იქ ყოფია უშუალოდ ბიოლოგიური არსება, გარკვეული წნეხის ქვეშ არის, თუნდაც მისი ჯანმრთელობის სტატუსი უფრო ზიანდება და ეს ზონებს გეოპათოგენურ ზონებს ეძახით. ასევე არსებობს ბიოკომფორტული ზონები, სადაც ადგილები, სადაც იქ ხდება გაჯანსაღება ადამიანის, იქ ხდება რაღაც უფრო ჰარმონიზება, თუნდაც ჯანმრთელობის ან სულიერი მდგომარეობის ადამიანის და კაცობრიობა ამას თავის ისტორიის განმავლობაში როგორც ჩანს სწავლობდა, გრძნობდა, ხედავდა და განსაკუთრებით ესეთი ძალის და დაძაბულობის ადგილებში ეს ყველაფერი უფრო იზრდებოდა. თვითონ ეს ძალის ადგილები რაც არის თუნდაც კავკასიის შემთხვევაში, აქ არ არის მარტო საქართველოს საუბარი, ეს კავკასიის ზონა მთლიანი. აი თუნდაც ესეთ ადგილებში ყოფისას ხო თვითონ გენი ადამიანის და უშუალოდ ხო მისი სამოვალობის და შემდეგ უნდა იყოს შეგუებული ამ გამოსხივებებს, ამ ზეგავლენას, ამ ძალების ჯახს ერთმანეთთან ესე თქვა და ამისთვის რამდენიმე თაობაში, რამდენიმე ათას თაობაში უკვე ეს თქვა რაღაცნაირად მოხდა ადაპტაცია ამ ენერგიების ამ ადამიანებთან და ის ეთნოსები, რომლებიც დაზლითაც დასახლებულია კავკასია, ამჟამად კავკასიაზე საუბრობთ, იგივე ბალკანებზე შეგვიძლია ვთქვა, ან იგივე შეგვიძლია ვთქვა, იგივე ხო, სამხრეთ ამერიკაზე და შემდეგ, მაგრამ კავკასია ავიღოთ დღესდღეობით, რომ მაგაზე საუბარი, რომ აქ ყოფი ეთნოსები, კავკასიაში შემონარჩუნებული ეთნოსები, როგორც დიდ კიდობაში დავარქვათ, გადარჩენის რაღაც კიდობაში, მთლიანად სხვადასხვა წარმოქმნითი პროცესების დროს, როგორც აქ მაღალმთიან ადგილებში გადარჩება ხოლმე ეს ხალხი ან ის ცივილიზაციები და ცივილიზაციური ცოდნა დაგროვილი, მე ისევ ყოველ ჯერზე მოედებოდა გარემოს და აქ ეს ყოფი ადამიანები და ეს საზოგადოებები არის ადაპტირებული ახალ მიწას, ახალ ცხოვრებას, შეგუებულები არიან ანუ და მაგალითისთვის ხო მიმსვლელი ხალხი თუნდაც დიდი დამპყრობლები აქ მოდიოდნენ, შეიძლება რამდენიმე საუკუნის რჩევებოდნენ, მაგრამ მაინც მიდიოდნენ, იმიტომ რომ მათი ადაპტაცია აქ ვერ ხერხდებოდა. თუნდაც ახალი ერები და ახალი დაუშვათ ის დამპყრობლები ჩვენთან რომელიც არსებობდნენ, თუნდაც ერთი საუკუნე ცხოვრების დროს ერთ-ორ თაობაში ხშირ შემთხვევაში მაგათი მათი ორგანიზმის სულის ხო ამ შემთხვევაში არ მარტო ორგანულ ნაწილს ხარმეტყვიათ ადამიანი მთლიანად მათი სულიერი მენტალური მთლიანად ეს ადამიანი მაინც ვერ ეგუებოდა ახალობას და მეორე მესამე მეოთხე თაობებში აჩეს ადაპტაციურ პრობლემებს ეს არის ფსიქოზები, ნევროზები ეს არის არაფხიზელი ცხოვრება, ეს არის სხვა ტიპის დაავადება და ასე შემდეგ. თუნდაც შიგნით კავკასიის რეგიონში, თუნდაც ქვეყნის დონეზე რეგიონში, თუნდაც ეს ჩვენ ხო გვაქვს მრავალფეროვნება ამ რეგიონალური ხო, თუნდაც პატარა ქვეყანაში, თუნდაც ერთი ზონიდან, მიკროზონიდან გადასახლებული მოსახლეობა მეორე ზონაზე, ასევე მეორე მესამე თაობაში, მათ პრობლემები უჩნდებათ, თუნდაც ეს ადაპტაციული ხასიათის, თუნდაც ქალის დაუშვათ ქალი გაზრდილი დაუშვათ ლეჩხუმიდან განმოსახლებული კახეთში ჩასახლებული ოჯახი მას ასეთ ადამიანების მეორე მესამე თაობას პრობლემები ექნება სოციუმთან ურთიერთობის თვითიდენტიფიკაციის ვინ არის რა არის და ჯანმრთელობისა და ბევრი სიტუაცია ამის კვლევის დროს აღმოჩნდა რომ ზუსტად ეს მომენტები მუშაობს და ახლა წარმოვიდგინეთ რა ხდება როცა საუბარი მიმდინარეობს მიდის ემიგრანტებს რომლებიც აქ ცხოვრობდნენ რამდენიმე 1000 წელი და მე გადადიან სხვაგან საცხოვრებლად და მათთან შვილებთან უკვე ჩანს უკვე მეორე თაობაში ჩანს პრობლემები ადაპტაციური გარემოსთან შეგუება ფსიქოლოგიური მდგომარეობა
ეს იმიტომ მოვიტანე ამას ნაჭერიან დოკვები რომ მინდა ვაჩვენო რომ რაც არის ადამიანის ადაპტაციის უნარი თვითგადარჩენის, გამრავლების, გაძლიერების და შეგუების რაღაც ახალ ცვლილებებთან, ახალ პერიოდთან შეგუების ეს არსებობს, მაგრამ ამის გარდა არსებობს ის წნეხი, რომელიც არის გარემოდან, ხო, ან იგივე გადასახლებიდან, სხვაგან, ტერიტორიიდან, ან მაგალითად დოზირება იმ ენერგიების, იმ საკვების, იმ გამოსხივების დავარქვათ, რომელიც შეიძლება კონკრეტულ ადამიანს ან მის დაუმავლობას მაგალითისთვის 70-იან წლებში ჩატარდა 60-70-იან წლებში ჩატარდა ბორჯომის რეგიონში კვლევა თუ მოსახლეობის ჯანმრთელობის სტატუსზე იყო დაკავშირებით და იქ ასეთი გამოიკვეთა ესეთი ფოკუს ჯგუფები, რომელზეც აღენიშნებოდა რომ ვინც იქ ცხოვრობს, ვინც იქ ადაპტირებულია იყო მასწავლებლების ცხოვრებას, ის კარგად არის მაგ ხეობაში. ვინც იქ ჩადის დასასვენებლად ერთი თვის მაგალითად და იქ პროცედურები ჩატარება, ისიც კარგად არის. და ყველაზე დანგრეული სტატუსი, ჯანმრთელობის სტატუსი გამოუვლინდათ იმ ადამიანებს, რომლებიც იქ სამუშაოდ იყვნენ ჩასული, აი დაუშვათ 2 წლიანი სამუშაო. ხანგრძლივი სამუშაო, ხო, მათ შორის ეს არის დაუშვათ განაწილებით ყოფი პედაგოგები, განაწილებით ყოფი ექიმები და ასე შემდეგ. აღმოჩნდა რომ ამ ადამიანებს სრულად ეს სამოთხე სიტუაციაში მით უმეტეს სამკურნალო წყლებით ეს დიდარ რეგიონში ზუსტად ამ ადამიანებს უჩნდებოდათ პრობლემა ჯანმრთელობის და სტატუსი ერყეოდა ჯანმრთელობის სტატუსი. ანუ რისი თქმა მინდა რომ ყველაფერს ამ ქვეყანაში ეს იქნება საკვები, ეს იქნება გამოსხივება, ეს იქნება სოციალური მდგომარეობა, ეს არის რადიაცია თუნდაც მზიდან წამოსული, ეს არის მიწისქვეშა წყლების თუ მიწისქვეშა ქანების ზემოქმედება გარემოზე და ადამიანზე, ყველაფერს სჭირდება დოზირება. და ეს დოზირება არის აუცილებელი იმისთვის, რომ დავუშვათ ვიცოდე, რომ რა დოზით მოვიხმარო, თუნდაც ის მადლის ადგილი რა დოზით ვიყო იქადე, ან რა დოზით დავუშვათ მივიღო, იმიტომ რომ შეიძლება იყოს სულიად დიდი კარგი ზონა იყოს ჯანმრთელობისთვის, ენერგეტიკულადაც სულიად უგანაათ, მაგრამ ამ დოზამ რაღაცნაირად მოავადუნოს არასაჭირო დროს, როცა მე კიდევ პირიქით მობილიზაცია დაუშვათ ორგანიზმის ან დაუშვათ რაღაცა ჩემი უნარები, ან თვითგადარჩენის უნარი ისე ვერ ვერ ამოქოქოს და ამ დროს მე ან შემდგომ თაობამ დაუშვათ მივიღოთ ბრძოლის უნარო ადამიანი დაუშვათ, რომელიც ცხოვრებაში არ იქნება ადაპტირებული. მოკლედ, აი იმის თქმა მინდა რომ თვითონ კავკასიაში აი ამ დაძაბულ გარემოში და აი ამ ენერგიების, თქვათ ამოფრქვევის ადგილზე არის საჭირო დოზირება, ვიცოდეთ რა არისთვის არის, რა დანიშნულების არის, რა დოზით მივიღოთ, რა დოზით იქნება ეს სასარგებლო მომსვლელისთვის, იმიტომ რომ თუნდაც როდისმე თუ წავასაუბარი რომ კავკასიურზე, არა მარტო კავკასიურზე, მაგრამ სამედიცინო ტურიზმზე, ან ენერგეტიკულ ტურიზმზე, პილიგრიმობაზე, რაღაც რელიგიურ ტურიზმზე და ასე შემდეგ, რომ ვიცოდეთ რომ რა დოზა თუნდაც პაციენტისთვის ან ადამიანისთვის საჭირო რომ აქ მოსულმა მან სრულად აიღოს, გაჯანსაღდეს და ეს არ იყოს მისთვის რაღაც მეტობა და ასევე თუნდაც იმ სასურველობა, რომელსაც ჩვენ ვქნით ეკონომიკურ სასურველობას გარკვეულწილად იყოს ესე თქვათ ეს სასურველობა ჩვენ ხელში იყოს და არ გავფლანგოთ თუნდაც ის რესურსი, არ გავყიდოთ ყველაფერი ერთად. თუნდაც დიდი რაოდენობა მოსახლეობის შემოსვლის დროს სხვადასხვა ქვეყნიდან ამათი ასიმილაცია აქ შეიძლება მოხდეს, მაგრამ ამით შემდეგ საუბებში რაღაც პრობლემები მივიღოთ და მათ შორის მივიღოთ უბრალოდ არაჯანსაღი საზოგადოება, იმიტომ რომ ვიპატიჟებით სიჯანსაღის ადგილში, მაგრამ ეს ენერგიები და ეს საკვები მათთვის ადაპტაცია ვერ მოახდინოს ერთმანეთთან ორთაობაში მათმა ორგანიზმმა და არც იყოს სასურველი. ანუ აი იყოს აქ დასვენება, ჩამოსვლა, გაჯანსაღება, კვება, ცხოვრება, რაღაცა თუნდაც რაღაც დოზით მიღება ამ ყველაფრის, ხო, მაგრამ გარკვეულ პერიოდით, რომელიც მათთვის იქნება პირიქით სასარგებლო და არასაზიანო. ეხლა თვითონ კავკასია რო ავიღოთ, ხო, ეს მარტო როგორც თქვით ეს არ არის, ეს არის ერთიანი დიდი ორგანიზმის ნაწილი. ეს ამ დედამიწის ნაწილია თავისთავად და დედამიწა რო აღვიქვათ როგორც ცოცხალი ორგანიზმი, რომელსაც აქვს სხვადასხვა ორგანო და ეს ფრიანი ორგანიზმი ფუნქციონირებს, ხო, იმართება რაღაცით, ხდება დაუშვათ რაღაცის ახმა თვალების საშუალებით, ასევე ყურების საშუალებით ვიბრაციის ახმა
ასევე მაგალითად შეხები და გზნობადი ორგანოები ავიღოთ. მას შორის შიდა ორგანოები ხო არის გარკვეული, რომელიც სისხლის მიწოდებას, გაფილტრებას და შემდეგ ემსახურება. ასევე არის დიდ ადამიანურ ორგანიზმში, უბრალოდ ალთილისას გონება, რაღაც ვიღებთ, რაღაც აღვიქვავთ, ხო და აქედან გამომდინარე, ესეც კავკასიაც როგორ დედამიწისთვის ერთ-ერთი ადგილი, რომელიც პირველად ინფორმაციას იღებს გარკვეულს, რომელიც მერე უკვე შემდგომში ეს ინფორმაცია ხდება არა ჩვენთვის მოცემა ამისი დაუშვათ მარტო ქართველებისთვის არ მარტო ჩექეზებისთვის პირობითად ვთქვათ არამედ ეს ხდება კაცობრიობისთვის მოწოდება გარკვეული ცოდნის ანუ აქ იმ აგზნებულ საუბრობთ გარემოში ადაპტირებული 1000 წლობით ეთნოსები ან პიროვნებები დავარქვათ აქ რომ ამ ველების ზემოქმედების ქვეშ ან ძალოვანი ველების ზემოქმედების ქვეშ ამ ადამიანებს დავარქვათ რომ აურა ქართულად ხივ გარს ეძახით აქ უფრო დიდი ეს აურა არის ანტენა ადამიანისთვის რომელსაც იღებს გარკვეულ ტალღებს სამყაროდან იგივე ან ნოოსფეროდან ან უფლიდან როგორც იათის დავარქვათ რა ფაქტია ის არის უნარი და აი ზუსტად ეს მგზნებარე ადგილზე მყოფი ადამიანი ან საზოგადოება პირველი იღებს ინფორმაციას დედამიწაზე ეს ინფორმაცია დავარქვათ ღვთაებრივი ინფორმაცია რომელიც არის მამოძრავებელი პროგრესის ეს არის შემოქმედებითი ნაწილი ეს არის ცოდნითი ეს არის მკურნალობითი და ყველა მიმართულება პრაქტიკულად რომ ავიღოთ თვითონ ადამიანი როგორც მიმღებ გადამცემის საშუალება ტვინიმის ხო ის ტვინი არის მოწყობილი სპასო ცენტრიდან მათ შორის შუბლის ტვინის შუაწილი არის პასუხისმგებელი ლოგიკურ აზროვნებაზე ეს ლოგიკა არის დაკმაყოფილებული ჩვენ ასეთ შევიგრძნობთ ამ გზნობადი ორგანებით ახმულ არსებულ რეალობაზე და ასევე ნათხემის ხარე უკანა მხარე რომელიც არის ინტუიციური წინასწარმეტყველების კავშირის ინსტრუმენტია და ზუსტად აი ეს ინტუიციური წინასწარმეტყველების კავშირი ეს არის ადამიანის უნარი რომ ამ საინფორმაციო ველიდან უფლიდან ამ შემდეგ აიღოს ინფორმაცია გადმოიტანოს აქ და თუ აქ ადამიანს აქვს ესე იგი დახშული ეს ნაწილი ეს ინტუიციური მაშინ ის ვერაფერს ახალს ქმნის ანუ არსებული თქვა ყოფილდება ნიქსიდან იღებს რაღაცას და პროგრესი ვერ მოდის კაცობრიობაში მაგრამ თუ ინტუიციური ნაწილი აქვს მას გააქტიურებული მაშინ ეს არის ეს ზუსტად ეს ანტენა ცდომა სამყაროსთან სამყაროსული არხი დავარქვათ ინფორმაციული რომელიც ზოგად საკაცობრიო თემატიკას ან რეგიონის განვითარების თემატიკას თავში გააჩნია რა ცდომა ადამიანს აი ეს ინფორმაციაზე ცდომის საშუალებას იძლევა და აი ზუსტად ეს კავკასიაში თუნდაც ამოწმებთ ადამიანებს რომ პროცენტულობა რომ როგორი აქვს მისი ტვინის მოწყობის ეს არის უფრო ლოგიკური აზროვნება თუ აი ეს ინტუიციური წინასწარმეტყველური აღმოჩნდა რომ აქ უფრო მეტი ადამიანია და რომელსაც ხარისხი ამ ცდომის აქვს უფრო ინტუიციური წინასწარმეტყველებითი და ზუსტად აი ესეთ ადგილზე არის დავარქვათ ლოგიკის დეფიციტი იმიტომ არის ჩვენ საზოგადოება ვერ ლაგდება და სულ ემოციურია და ლოგიკური და რაციონალური გზას ვერ ისჩევს ხოლმე რომ ინტუიციური ნაწილი უფრო გაზრდილია ხო ან ზღვარზე იქით არის და აქედან გამომდინარე ვერ ხერხდება ზუსტად აი იმ ოქროშუალების დაცვა და ხშირ შემთხვევაში სპორტი გადადის აგრესიაში ან ერთმანეთს ჩუხში და აი ამიტომ აი კავკასიაში ადამიანები არსებული რომლებიც მთელი ისტორიის განმავლობაში არა მარტო ეს ამ პერიოდში ამ პერიოდს ვახსენებ როგორც კრიზისულ პერიოდს გარკვეულს რომელიც რიოდის საუბრობთ საუკუნეში ერთხელ ან ორჯერ მაინც დედამიწაზე ეს კრიზისი თავს იჩენს თვითონ დედამიწა და სისტემა თერი გადის გარკვეულ რთულობებს სამყაროსი აქედან გამომდინარე აი ესეთ დროს კრიზისულ პერიოდებში იმატებს უარყოფითი თემატიკები, მაგრამ ამავე დროს წოდომა ჩენს ხოლმე თავს, ზუსტად ეს ინტუიციური რომ ეს საზოგადოება დავარქვათ, ან კაცობრიობა, ან ეს სისტემა სახეობა გადარჩეს. და ზუსტად ესეც დროს ხდება ხოლმე ამ ცოდნების აქტივიზაცია. ამ ცოდნების როგორც დაგროვილი ცოდნის გაცოცხლება, რა დაკარგული არ უნდა იყოს, ასევე ახალი ცოდნის მიღება. და ამის გადმოტანის დროს, შეგრძნების დროს, ხო? ადამიანი თავისთავად ეს ყველა ვერ განმოიტანს ეს გარკვეული რეზონატორები არიან და ეს ადამიანები რომელსაც უნარი აქვს კავშირის სამყაროსთან გინდა თუ არ გინდა ესენი არიან პოეტები მწერლები მეცნიერები და ასე შემდეგ ნაცოცხლებლები და ყველანი და აქედან გამომდინარე შემზადება კრიზისების პერიოდის
თვის აი ამ ადამიანებს უნარი უჩნდებათ ამ ინფორმაციის განმოტანის და ეს იქნება დაკარგული აიხნის რაღაცა ცოდნა თუ და ისე ახალი როგორც თქვით აი ამის ნელა განმოტანა იწყება და ეს ცოდნა როგორც მოდის ეს არ მოდის ერთ ტვინში არ მოდის ერთ რეზონანსში შეიძლება ერთში მოდიოდეს ან ორში მაგრამ ძირითადად ეს დავარქვათო დედამიწაზე დაშვებული ტენდენცია რომ ეხლა ეს გჭირდება დასახმარებლად და აქედან გამომდინარე შეიძლება ძალიან ბევრ ადამიანს მოუვიდეს საუბრობთ ერთნაირი აზრი. როგორც იყო მაგალითად რადიოს განვითარება, ხო? რადიოტექნიკის მარკოლი და პოპოვი, როგორც იყო ატომურ ტექნიკაში, როცა ორი სხვა ადამიანი იღებს რაღაც მსგავს ინფორმაციას და ასე შემდეგ. შემდეგ მათ შორის ახლაც როცა კაცობრიო არის ტექნიკური რაღაც პროგრესისტი ნახტომის პერიოდშია ეხლა ეს ტექნიკური პროგრესი არის უკვე საერთოდ ყველანაირი პრინციპის შეცვლა, ახალი პრინციპების შემოსვლა, ელექტრონული რევოლუცია იქ ხელოვნური ინტელექტი და ასე შემდეგ ზუსტად ეს გაზის ზღვარი რომ ახალი რევოლუციის პერიოდში ვართ ჩვენ როცა ძალიან ადვილია ადამიანმა დაკარგოს ადამიანობა და ადამიანის ტექნიკურმა პროგრესმა გადაწონოს თვალყური დისბალანსი შეიქმნას და ამ დისბალანსების დროს ხდება ხოლმე ზუსტად დიდი ნახტომებიც, მაგრამ ამავე დროს დიდი დასჯებიც ხდება ხოლმე, იმიტომ რომ მაგალითად როცა იყო მეორე მსოფლიო ომის პერიოდი, ხო, მის წინ კიდე პერიოდი, როცა ორივე მხარე, საბჭოთა კავშირი და გერმანიაც იღებდა ერთნაირად ინფორმაციას სამყაროსგან, ერთ-ერთი რაღაცა სტომა ფონდა, ზოგიერთი უფრო პრაქტიკულად იყენებდა და წინ წევდა და უშუალოდ იარაღის წარმოებას წინ წევდა და უშუალოდ იქ თუნდაც გამოკვლევებს სამედიცინოს და ასე შემდეგ. აი როცა ის მხარე რაღაც ზომიერებას გადააჭარბებდა და რაციონალიზმი გაუსწრებდა იქ რაღაც მორალურ შემაკავებელ პრინციპებს და მაშინ ხდებოდა ზუსტად იმ საზოგადოების შეფერხება დასჯა და პრაქტიკულად განადგურებამდე მისვლა, ხო? იგივე როცა გერმანულმა საზოგადოებამ გადაწყვიტა რომ რა გახდებოდა უფრო იაფი თუნდაც განადგურება და უშუალოდ როგორ გაინადგურებიათ ის ებრაელები და უშუალოდ და რაციონალურად მიიღეს გადაწყვეტილება ყველაზე იაფი შეარჩიეს ეს რაც იყო ციკლონბე და ეფექტური ასე შემდეგ მოხდა იმ საზოგადოების სრული განადგურება მერე და ჩვენ საბჭოთა კავშირმა მაშინ ხო ჩვენ მაგათი ის ვართ რაღაც გაგზელება ვართ ხო ჩვენ რომელიც ნაკლებად ვიყავით ტექნიკურად განვითარებული ჩვენ მოუგეთ და პრაქტიკულად გამანადგურეთ. მერე როცა უკვე მთვარის ათვისება დაიწყო იქაც როცა ჩვენ გავედით მთვარეზე დაიწყო ეს შეჯიბრი მთვარეზე სხვა ექსპერიმენტის ჩატარება დავაპირეთ თუნდაც ატომური იარაღის გამოსდა იმ წუთში მოხდა იმ აქტიური ნაწილის შეფერხება დავარქვათ ხო დედამიწაზე თვითონ კაცობრიობა ერთიან ცივილიზაციას აღიქმება და იქ რომელიმე ხდება პროგრესის ასე ვთქვათ მამოძრავებელი თუნდაც შეჯიბრებით თუნდაც კონკურენცია და შემდეგ იმის შეფერხება ხდება რომ ზოგადი განვითარება საკაცობრიო შეფერხდეს ხოლმე და როგორც ჩანს რაღაც მომაწესრიგებელი სისტემა არსებობს რომელიც ყოველთვის კურირებს და ხდება იმ ქვეყნის რომელიც პირველი გავიდა კოსმოსში იმის გარკვეულწილად დაშლა და დაასჯა შეჩერება ამ პროგრესის ახლაც ახალი პროგრესის პერიოდია მოსული კრიზისის როცა კაცობრიობა ისევ შევიდა კრიზისში ამ კრიზისის დროს არის აუცილებელი თავისთავად ხო ეს იძაბება ყველაფერი და ხარეები თავისთავად ჭამენ და აი ამ სიტუაციაში ვინ გადააკეთებს ნახტომს ტექნიკური ხასიათის ვინ მართავს საზოგადოებას ეს საზოგადოება იმართება უკვე არა მარტო ატომური იარაღის არსებობით ან მის პარიტეტით არამედ თუნდაც ინფორმაციული ნაკადებით და აქედან გამომდინარე აი ამ პროცესში ისევ ახალი დაძაბულობა, ახალი გადანაწილება და ისევ საშიშროება, რომ კაცობრიობა ისევ დადგება რაღაც არაადამიანობის, ან მარტო რაციონალურის მარტო რაღაც არჩევის და ამიტომ ამ პერიოდში იმატებს და ღვივდება ისევ გამაწონასწორებელი გარკვეული ბალანსი, რომელსაც ქვია ადამიანობა და ადამიანური მიდგომები. მათ შორის ყველა მიმართულებაში. ახლა კოვიდის პერიოდმა გვაჩვენა რომ თუნდაც ამ სიტუაციაში როცა ინფორმაციული ნაკადებით იმართება ქვეყანა და როცა ქვეყანაზე მარტო რა დედამიწა როცა შიშით მართავენ სიტუაციას როცა დაუშვათ ხდება ადამიანის არა ინდივიდუალიზმის არამედ დაუშვათ რაღაცა რობოტული მიდგომები ადამიანის მიმართ არა თუ მედიკოსი მიუდგება ადამიანს
თითოეულს თუნდაც მთელი ყურადღებით და მთელი ისტორიის განმავლობაში როგორც ექიმი მუშაობდა, ხო? ერთ-ერთზე ადამიანთან და ადამიანი გადმოყავდა თავის ხარეს ერთად ებრძოდნენ დაავადებას. აქ უკვე ადამიანის და ექიმის ჩაასწრება მოხდა რობოტით, მოხდა გაიდლაინებით და პრაქტიკულად შაბლონური მიდგომები და რომელიც პრაქტიკულად აკეთებს იმას, რომ მოდი რა, ეს ყველას ერთნაირად მიუდექი. როცა დედამიწაზე როგორც თქვით, სხვადასხვა პირობებია, სხვა ცხოველებია, თუნდაც ის წამალი მოყვანილი, ან ის პროდუქტი მოყვანილი გარკვეულ ზონაში, გარკვეულ გეოგრაფიულ არეში, რომელსაც ეს თავიდან ადაპტაციური ეს რაც ახსენეთ უნარები, რომელსაც შეგუებულია ეს გენი, ის მისთვის საკვებია, მისთვის სამკურნალო საშუალებაა წამალია და ამ დროს შეიძლება ამ წამალმა ვერ იმოქმედოს სხვაზე, პირიქით გააუარესოს გარკვეული ჯანმრთელობის სტატუსი და აი ესეთ პირობებში როცა ისეთი ჭრელია დედამიწა, რომელიც ადაპტაციული პროცესები ამილიონობით წელი მიმდინარეობდა ეს გენი შეგუებულია ამ საკვებს და ასე შემდეგ ხმოდის პერიოდი როცა გეუბნებია რომ არა ყველასთან ერთნაირად უნდა მივიღოთ წამლები ან ერთნაირად მიუდგეთ ერთნაირად უმკურნალოთ ერთნაირად ავცრად და ასე შემდეგ და ეს უბედურება ზუსტად ეს მომენტია იგივე რომელიც საუბრობთ გვეუბნება რომ არა ადამიანობას არა ინდივიდუალიზმს არამედ რაღაცა სტანდარტი მექანიზაცია რაღაცის და ასეთი შაბლონური მოჭრა რაღაცის ზუსტად აქ არის ადამიანობას და რაღაცა მექანიზმს და აი ფორდის იმას რასაც ვეძახით ჩვენ ხო საწარმოს რასაც ვეძახით ეს იყო ეს აღებული ტეილორი იყო ესეთი მენეჯმენტის დიდი ეს ვებერი ტეილორი და აი ეს ხალხი ზუსტად ეს რო აკეთებდნენ მექანიზაციას თუნდაც შრომის რომელმაც მე გამოიწვია რაღაცა ტიპიური რაღაცეების აწყობა რომელმაც გამოიწვია მე უკვე საწარმოო ესეთი ტიპის რევოლუცია სადაც ხელით მუშაობა აღარ იყო იმ ზოლის საჭირო მასობრივი წარმოება და დღევანდელი ადამიანია მან ჩამოაყალიბა რომელიც არის მომხმარებელი რომელსაც ყველაფერს ერთნაირი რაღაცა უნდა საბოლოო ჯამში ამის ბიძგია მიცემული და მეორე მხარეს საპირწონეთ ამისა არიან დაუშვათ დღესაც არიან დიზაინერები სხვა ზოდარში ეს დააკეთებული საავტომობილო დარგიდან დამთავრებული თუნდაც იტალიაში იარაღის სახლებია ბერეტა და ასე შემდეგ რომლებიც ასობით წელი უშვებენ იარაღს და იქ იმ იარაღში და თუნდაც იქ შემოქმედებითი მომენტია უფრო გამახვილებული და ვიდრე რაღაცის ეს თქვათ ყოველდღიური რაღაცა უპირსახო რაღაცა ის პროდუქტის წარმოება და აი ეს მომხმარებელი ადამიანი მივიდა ზღვარამდე რომ დაკარგოს ინდივიდუალიზმი გადავიდეს ესე იგი სამომხმარებლო რაღაცის გახდეს რაღაც ერთი არსება და ზუსტად ეს ხალხი რომლებიც დღეს ფიქრობს რომ მოდი აბა აი ეს როგორ მარტოთ ეს მასები და ეს ნაკადები ფინანსური ზუსტად აი ეს გაიდლაინების თემატიკა ეს მიდგომების თემატიკა თუნდაც სამკურნალო მიდგომების როცა მიდიხარ და საერთოდ შენი არაფერი არ ინტერესებს არანაირი ანამნეზის გამოკითხვა ხდება ზუსტად აი ამ დროს და ჩვენ რა გავაკეთოთ თუნდაც იმ შედარებით მცირე ტერიტორიის მქონე ხალხმა ან მცირე რაოდენობის ხალხმა ტელეეკონომიკა როგორ ავაწყოთ ისევე როგორც დაუშვათ ამას აწყობს დიდი ერები ხო 200 მილიონიანი 100 მილიონიანი თავის მიწები თავისი ხალხი თავის ექიმები და აქედან გამომდინარე იქ თუ მასაზე ვარ მუშაობა და თუ არის დაუშვათ მოყვანილი იქ პამიდორი დავარქვა შეიძლება ჰექტრობით აქ მიწები ბლევრი და აქ მცირე მიწები ყავს აქ მიკროზონები გაქვს აქ ყავს მოსახლეობაც გასათუთი და გასაფრთხილებელი აი ხო ვერ ავიღებთ იმ შაბლონს ხომ ვერ მოვიდგებთ ჩვენ ამიტომ ჩვენ გვჭირდება ინდივიდუალური და ეს ინდივიდუალიზმი ნიშნავს იმას რომ ზუსტად ადამიანში ის რაღაც უნიკალურია საერთოებრივი ადამიანური რამაც მან სხვადასხვა კრიზისები გამოატარა მან რა სამყარო უმფალმა სხვა კრიზისები გამოატარა ისტორიის განმავლობაში და იმ ეთნოსებში ჩაბუდებული ცოდნა ზუსტად ეს არის აი იმ კრიზისების გადალახვის უნარი რომელიც თუ ძველად რაღაცა ხმლით კეთდებოდა მე თუ მწერლობით კეთდებოდა მე თუ ატომური იარაღით თუ ცოდნით თუ რითიც დღესაც არის პერიოდი მოსული როცა ახალი გამოწვევებია როგორც თქვით და აი ამ უნარმა თუ არ გაიღვიძა გადარჩენის საინტერესოების თავისი იდენტობის შენარჩუნების როგორც ერი და გარკვევის პლუს ვინახარ ანუ ხარ უბრალოდ მომხმარებელი თუ შემოხვედი ხარ და ამიტომ ეს ძველი ცოდნები რომელიც დაგროვებულია
თავს იჩენს ამ მომენტში, როგორც გადარჩენის გარკვეული საშუალება, იმიტომ რომ თვითონ კრიზისულ პერიოდებში ხშირად ვამბობთ, რომ ზინვარებს სხვადასხვა პრობლემატიკა. მეტაფორულად ამას ბიბლიურ 4 მხედარს ვეძახით ხოლმე, რომელიც გადამოვთარგმნოთ, ეს არის დაუშვათ დაავადებები, ეს არის ომები, კატაკლიზმები ბუნებრივი და ტექნოგენური და ეს არის შიმშილი. ანუ სხვა გამოწვევა და მათი ჩაშლა კიდე და ზოგადად კრიზისული პერიოდები ხასიათდება შიშით. აი ამ შიშის პერიოდში რომ ის საზოგადოება ან კაცობრიობა რომ არ გადაგვარდეს, არ გადაჯიშდეს, რომ არ მოხდეს გარკვეული თუნდაც მუტაციები თუ არ მოხდეს რაღაცა უბედურება და უშუალოდ საერთოდ შეწყვეტა გამრავლების და შემდეგ აქ არის ის დაშვებული სფარველობა რომელიც ამ საზოგადოების ფორმირებას აკეთებს და ზუსტად ამ ცოდნების გამოყენებით ხდება დამშვიდება ამ საზოგადოების გაჯანსაღება და ესენი მე დამშვიდებულზე გაჯანსაღებულზე მე ამათ უნდებათ და უშუალოდ იგივე გამრავლება ამათ უნდებათ რაღაცა ჯანსაღი ყოფა ცხოვრება კვება და საბოლოო ჯამში დიდ ეკონომიკურ სხეულში ხო ჩვენ არათუ რაღაცას მასიური წარმოების თემატიკა შეგვაქვს და უშუალოდ არამედ ზუსტად ეს ინდივიდუალური ეს მიკრო და უშუალოდ ზონური რაღაც თემატიკები თუნდაც პროდუქტის მოყვანის თუნდაც კურნალობის ან თუნდაც რაღაც ამ თემები რომლებიც არის სამკურნალო საშუალებები დაწყებული ბალახებიდან დამთავრებული რაღაც ყველანაირი ენერგიის მიღება გაცემით აი ეს შემოგვაქვს არა მარტო ჩვენთვის ამას ვაცოცხლებთ და ვაღურვებთ არამედ ეს ყველაფერი უნდა მოხმარდეს თავისთავად თუნდაც კაცობრიობას რომ კაცობრიობა თუნდაც იმ შაბლონური მომენტიდან მექანიკური მომენტიდან გადმოვიდეს ამ ინდივიდუალურზე გააგრძელოს მარადიული ტრადიცია ადამიანის და ექიმის ერთმანეთში და ეს რეალური ექიმი იყოს დღესაც არის საფრთხისარდიებელი და არა დაუშვათ იმ რაღაცა guideline-ური რაღაცა მონსტრით იმის ნაცი რაღაცა ჭანჭიკი და თუ იქ რაღაც პროტესტი თუ რაღაცა თუ გაუშვება ადამიანს თუნდაც პროტესტი ექიმის რომ დაუშვათ ესეთი ექიმები იმ მექანიზმიდან ვარდებიან და ჩემი ამ შივრები და ვთქვათ ხო და ამიტომ აი ეს არის ზუსტად ზღვარი პერიოდია როცა ზუსტად ეს ცოდნები მიდგომები თუნდაც დისციპლინებს შორის რაღაცა თანამშრომლობა ერთმანეთთან ამის განთლიანების დრო მოვიდა გონების დრო მოვიდა არათუ აყოლის აი ამ საერთო მონსტრზე არამედ პირიქით რაღაცა გამოსავლის გზის არსებობა რომელიც დაუშვათ დღესდღეობით არა მარტო ჩვენ გვაჩვენს არამედ სხვასაც ჩამოიყვანს აქ სამკურნალო ჩამოიყვანს აქ რომ რაღაც მისვაშვილმა აქ ჰაერი შეისუნთქოს ჩამოიყვანს აქ რომ შეჭამოს აქაური პამიდორი აქაური რაღაც მინერალებით აივსოს თუნდაც პატარა გადახტომას გავაკეთებ ჩერნობილის კატასტროფის შემდეგ ჩამოყავდათ ბავშვები დიდები და იქ ხდებოდა ხოლმე ღვინის თერაპია მათ შორის ესა შავღვინოზე საუბარი თორეს ციფსა და ეს კულკაი არის გამომდენი რადიაციის ორგანიზმიდან და ძალიან სასარგებლოა და ამიტომ ეს არის ეს ტრადიცია კურნალობის თუნდაც დიდი ომების დროს ხდებოდა აქ პაციენტების ჩამოყვანა მათი რეაბილიტაცია ხო და აქ სწრაფად გადიოდა ჭლექის შემთხვევაში გახსოვთ რომ თუნდაც ამბასტუნის შემთხვევაში მთელი საბჭოთა კავშირიდან ჩამოდიოდნენ ხდებოდა კურნალობა ამიტომ და ბალნეოლოგია და ეს რა ქვია წყალტუბო და მთელი ამბები და თუნდაც თბილისი რო ავიღოთ და თბილისის განსახლება და ეს აბანოთუბანი რაც არის და თუნდაც ვირუსების და ეპიდემიების დროს თუნდაც ორთრით ინჰალაციები და გაჯანსაღება იმ საზოგადოების და თუნდაც კოვიდის დროს როგორც ეს გავაჟღერე მეორე დღეს თუ მესამე დღეს ათუ დაკეტეს კიდევ საბანოების მაგიოთი გამოეყენებიათ ისტორიული საშუალება თუნდაც კურნალობის თუნდაც რესპირატორული დაავადებების და ასე შემდეგ და აქ არის ბევრი თემა რომელიც ამ ქვეყანას აქვს უბრალოდ ამის ჭკვიანური გამოყენებაა საჭირო ამის კადრებია საჭირო გამოსაზრდელი ეს კადრები არ არის რაღაცა მექანიკური ტიპები და გაიდლაინებით მოძრავი რაღაცა ადამიან რობოტები ეს არის მგონიერი ხალხი ეს არის სამთელსაძიებელი ექიმები ან მარტო ექიმების არ არის საუბარი თუნდაც ადამიანებს და 2019 წლიდან ვიკვლევ ადამიანებს თუ რა ნიჭები და უნარები გაეხსნა და ბევრს გაეხსნა რეალური ნამდვილი ექიმის ნიჭი ფსიქოლოგის ნიჭი და სხვა მიმართულების და
აქედან ახალი მიდგომის ადამიანები და ექიმები უნდა რაღაცა შევკრიბოთ გამოვიყვანოთ, რომლებიც თუნდაც იმ ხალხთან იკონტაქტებს, ხო? შეეშველება თუნდაც განკურნებაში იგზერმეც არ დაუნიშნავს, არ შეაზავებს და უშოთ ბოლო აწლეულების ის რაც არის უბედურება, რომ ესეც სრთული გამოწვევაა თანამედროვე სამყაროში, სადაც ყველა თავს გახსოვს, რომ ყველაფერი უნდა იყოს სტანდარტული, რაღაცა სტანდარტიზება უნდა მოატყინო ყველა მიდგომის და ამ დროს შენ როგორც პატარა ქვეყანას ნაკლები რესურსებით გინდა რაღაც დახვიდი აქედან. ბატონო, თქვენ ძალიან საინტერესო თემა შეეხეთ, აი როცა ძალის ადგილებზე ისაუბრეთ, ზომიერებაზე. ხო, აი აუცილებელია და ნებისმიერი სიკეთეც უზომო, თქვათ, რაოდენობით მე გარკვეულ დარღვევებს იწვევსო თაობებში ახსენეთ და აი ზომიერების თუ გეკვლევიათ, თქვათ, ამ კუთხით, როგორ დავიცვათ ზომიერება, ან როგორ განსაზღვროთ აი ეს ზომა რა არის? ნუ ისეთ ერში ჩვენ მართლაც სრულიად ზომიერების დაცვა. ამიტომაც გეკითხეთ, მაგრამ ფაქტია, რომ დღესდღეობით რაც არის თუნდაც ის ტალღა წამოსული ადამიანების რომელიც გარკვეულ ცოდნას განმოცემენ, კოუჩები და ასეთი ადამიანები, რაც თქვენ ეკრანზე უყურებთ, ხო? აქ არის ეს იმისთვის ამოსული ზუსტად, რომ ადამიანმა თავისთავად მართოს და რაღაცნაირად თავისთავად შეიცნოს და ამისთვის თუ არ არის აუცილებელი ყველა მეთქი გზა ირჩიოს. თავარია რომ ამ თელმა ამ გზამ ადამიანი მიიყვანოს სულიერეს იმშვიდემდე, თავის თავთან დამეგობრებამდე, თუნდაც ინტუიციურად რომ შეიგრძნოს და დაუჯეროს საკუთარ და იქიდან გამომდინარე თავისთავად კი არ იგზალადოს თავის თავზე, მაგალითისთვის ეს საკვების თემატიკა, როცა წაიკითხავს ადამიანებს ეს კარგი და იღებს ამ საკვებს, ამ დროს ორგანიზმს სხვა რაღაც სჭირდება. ეს არის თუნდაც მარხვების შემთხვევაში, როცა საერთოდ ზეც არტყობს არანაირ მარხვას და ეს მარხულობს რაღაცას იკლებს. ეს არის პრაქტიკები, რომელიც შეეხება თუნდაც სექსუალური თემატიკის გაკონტროლებებს ზედმეტად და არის ესეთი ავტორები ჩვენთან, რომლებიც ამბობენ, რომ ეს არ არის საჭირო და ამ დროს გოგონა 38 წლის წაიკითხავს ამას და აიგზალავს ორგაზმს. მე მანიფესტაციები, რომლებიც არის სცოდნელი მოსული ამ მანიფესტაციებით კიდე ითხოვს, რომ აი თუ მექნება ორგაზმი და უშუალოდ წელში მოვწყდე და უბედურებები და მე ეს არ უბედურებები ხდება. ანუ აქ ეს ცოდნები, რომლებიც გაიხსნა რაღაც დოზით, არის ინდივიდუალურად მოსული ხოლმე თითო იმ მასწავლებელთან ან იმ ადამიანთან. ხშირ შემთხვევაში ამის განზოგადება არ შეიძლება იყოს, შეიძლება ზუსტად ამ ადამიანის ცოდნა იყოს, მოსული ინსტრუქცია იყოს, მაგრამ ჩვენ ხო გვიყვარს თავის გამოჩენა და გაკეთება იმისი, რომ ეს მასიურად ორგაზმი არ უნდა ქონდეს. ან მასიურად უნდა ვიმარხოთ, ან მასიურად უნდა ჭამოთ სამარხო ტორტები, ნუ ჭალებს შემასვლამ თავისთავად, მაგრამ ფაქტი ისაა, რომ თელი ეს გზა რა ჯანჯღარის და რასაც გადის ეს სული თუ ეს მასწავლებლები თუ ეს ადამიანები, რომელსაც სულებები დაეწყო, განსაკუთრებით სულებები დაეწყო ამ ხალხს 2007 წლიდან 2017-ში გააქტიურდა სულებები და კიდე სამეს კრიზისი არ გადაივლის 2027 წლამდე დაახლოებით. ეს გაგრძელდება ამ ცოდნის მოსვლებები, ეს კარგია თავისთავად, მაგრამ ეს უნდა ემსახურებოდეს ზუსტად შენ თავის შემეცნებას. აი ეს შეიცან თავის შენი არის მნიშვნელოვანი და ეს შეცნობა არ არის მარტო მე საიდან მოვდივარ, ეს რაცოდნიდან მოვდივარ, ვინ ვიყავი, რა ვიყავი, რომელი ჰაპლოჯგუფი ვარ და არა, ეს არის თუნდაც მიმდინარე სიტუაციაში ვინა ვარ, ამან რა მინდა შინაგანად როგორ ურთიერთობ სოციუმთან, ჩემთან და აქედან გამომდინარე თუნდაც ინტუიციურად საკუთარი თავის მოსმენა. რამდენი ხანი მინდა ამ ტაძარში და მე ხო ან დგომა დავესწრო ამ წირვას თელეგრამში თუ და უშოთ მე იქ აცუს ყოფნის და მე სულად ავარ და უნდა გამოვიდე ამ დროს როცა ვეუბნები რომ სულად ავარის მამა მეუბნება რომ არა შენ ისმაკი გეწვის და მე თავს ვაძალებ პირობითად თქვათ ან დაუშვათ მაგალითად ის ადამიანს მუნდა ტკბილი და ამან იცის რომ ეს ცუდია ტკბილი და არ იღებს ამ დროს არადაც ჩინის სხვა პროცესი მიმდინარეობს ეს ადამიანი მოდის მეორე ადამიანთან რომელიც არის დასტრესილი და ამ სტრესის ქვეშ ექცევა ორგანიზმი ამ სტრესის გადასატანად შაქარია ორგანიზმში საჭირო რომ მაღალი და ტვინი არის ამის მომხმარებელი და ეს თავისთავად ეჭიდავება არ იღებს ან მაგალითად ადამიანს აქ ლოგიკური სამუშაოები სადაც ბევრი რკინა უნდა დაიხარჯოს და მიდის და ხორცი მოუნდა მაგრამ ამან იცის რომ აი ხა ხორცი რაღაცა პერიოდია სუდიან ხორცი სუდია შემდეგ არ იღებს მარილზე 1000 თემაა ხოლმე რომ ეს სუდია ინტერნეტს გადაშლი და ესენი არ იღებენ მარილს და მე ხელოვნურად რაღაც უბედურებას იმართებენ და ასე შემდეგ როცა
თვითონ ორგანიზმი და მისი ურთიერთქმედება ადამიანის დეგარემ ისე არის ჩამოყალიბებული, ისე არის ფორმირებული, რომ რა ჭირდება ორგანიზმს, თუ იქ რაღაცა ძალიან ის არ არის უზომობა და უბედურება და უარსაფრთხო ხარიძეობა თუ არ არის, ის ორგანიზმი ზუსტად ეუბნება თუ ფოსფორი მჭირდება, თუ ნატრიუმი მჭირდება, კალიუმი, კალციუმი თუ რა მჭირდება და ამისთვის დავისთავად ადამიანი არ უნდა ჭიდაობდეს. მე თვითონ აი ეს მომენტები უზომობის რაც არის, თუნდაც კულტურა ისტორია რომელთაც გამოიარა საზოგადოებამ თუნდაც კომუნისტური პერიოდი რაღაც დოზით როცა იყო გაქანებული დეფიციტი იყო და ამ დეფიციტის გამო წარმოება არ იყო ისეთი და რაღაც ტიპიური წარმოება იყო ამ ტიპიურმა წარმოებამ ფერებში ტანსაცმელში რაღაცა სტანდარტები გამონახა. დღესდღეობით უცე ეს გახსნილია ეს თემატიკა და ნებისმიერი ტანსაცმელის ფერი შეიძლება შეარჩიონ მანქანა რაღაცა მაინც twinში ზის ეს ტიპიური აზროვნება და ყველას ერთნაირი ტელეფონი უნდა ან ახალი მოდელი გავარდებიან და სინამდვილეში ეს სამოხმარებლო თემა რაც თქვით ეს იწვევს თუნდაც საკვებში რაღაცა მოდულ მომენტებს რომ დაუშვათ ბროკოლი ისა ეს ახალი შემოსვლა ძალიან მდიდარია რაღაც ელემენტები რაღაც მაგრამ ჩემი ორგანიზმი არ არის მას შეჩვეული არ არის მას 1000 წელი სხვა ადაპტირებული სხვა რაღაცაზე იყო ადაპტირებული და შენ ახლა ახალ თაობაში იმიტომ რომ წაიკითხე რომ ეს კარგია და შენ შულს უხარშავ აზრებას შენ შვილი არ არის ამას ადაპტირებული არ არის თუნდაც იმ რაღაცას დედა ჭირდება ამ ბავშვს და არ ჭირდება რომ ძიძამ გაზარდოს და დედა ამ დროს ახალ საბერძნეთში მუშაობდეს რომ მას ჭირდება დედის ვიბრაციები ხმა მას ჭირდება დედის ენერგია აი ბევრი ისეთი პრობლემა რომელიც დღეს ხალხის წინაშე დგას და ადამიანები ამით ეჭიდავებიან თავის თავს გარემოს ყველას უნდა რაღაცა გარანტირებული ცხოვრება, ტიპიური ცხოვრება უნდა და რაღაც ხო არის ამერიკული რაღაც ოცნება წარმოდგენები რომ აი ესაა კარგი და აი ეს კარგი უნდა ეხლა ქართული ვარიანტი ამ ყველაფრის და რამდენად ჭირდებათ ეს კაცუნმა არიცის და ამ ხრივ მოშორება ამ ხალხის თუნდაც საწყისებთან იმ მიწასთან იმ ენერგიებთან იმ წმინდა ადგილებთან იმ რაღაცასთან და აქ შექმნილი თუნდაც დეფიციტი რაღაცა თუნდაც ურთიერთობით დეფიციტი ერი რომელიც შეჩვეული იყო სითბოს და ფერებას და ადამიანობას უცებ ვითომ იღებს ეს რაღაც სექსუალურ თავისუფლებას ვითომ მაგრამ აქ სექსუალური თავისუფლების დროს ის სითბო არის დაკარგული და ტექნიკაზე უფრო მეტი შეიძლება იყოს გადატანილი ვიდრე დაუშვათ იმ ადამიანურ მომენტზე და აქედან გამომდინარე ეს ერი ვითომ მიიღო ეს ბროკოლი ვითომ მიიღო სექსუალური თავისუფლება ვითომ მიიღო აიფონი ვითომ მიიღო რაღაც ჩიპი მაგრამ თვითონ ჯერ ის არ ენერგიებს ვერ იღებს რაც საჭიროა ამიტომ ახლა რა გადახდება სხვა რაღაცაში ეს არის მაგათაც აღმოსავლური თემატიკები ეს არის დაუშვათ სოკოს მოხმარება ამერიკული თემატიკები და ასე შემდეგ ეს არის რაღაც დრაგების მოხმარება და შემდეგ სადაც ასევე არა აქცომა და ახლა როცა დარეკავს ადამიანი და მეუბნება იცით რომ მზე არ არის მზე და ეს არის პროჟექტორი აი რა უნდა დაუმტკიცო ადამიანს რომელიც სოკოსზე არ იყო შემჯდარი რომ არ არის პროჟექტორი შემოშვილო და რაღაც და ეს არის მზე ხო და აი ამიტომ ეს უზომობა გადავარდა ახლა აქეთ ამ ხარეს ეს კაცები გადავიდნენ მოდაშია ყველაფერი აღმოსავლური დაწყებული ფილოსოფიიდან დამთავრებული რითითები და 1000 რაღაცით და აქედან გამომდინარე ეს უზომო ერი რომელმაც არის ის ამის ზომიერება ან არის ის ამის გაფილტრვა და პირდაპირ იღებს რას ეს ერი თვით გადარჩენის თემატიკაში მე ისუსტებს რა ეს არის თვით გადარჩენა ეს არის ბრძოლა ეს არის შენ ტერიტორიის დაცვა ეს არის რაღაცის შექმნა და ასე შემდეგ და ამიტომ ეს რო აცდა თავის გზას ხო და იქ დაუშვათ ფუნქციონალი დაკარგა პრაქტიკულად ამ ფუნქციონალის დაკარგვით აკაურობის დაკარგვით ამ ადგილს სხვა სადგურებს რომ ეს ვერ თვითონ ვერ გაიხარებს მაგრამ ჩვენც აქ კარგად პოზიციებს ვასუსტებს და აი ეს ხალხის თემატიკა ამ ცოდნების თემატიკა განსაკუთრებით ეს არის თუნდაც მოდაში შემოსული იოგას ცენტრები ეს არის მოდაში შემოსული რითითები აქა ძალიან ხიფათია იმიტომ თუნდაც აღმოსავლელი ადამიანი ამას როცა აკეთებს თავის კულტურაში იმას მასწავლებელი ყავს მას რაღაც ეკოლოგიური გარემო აქვს უბრალოდ ის ინდივიდუალურ მუშაობაში თუ ეს არ არის რაღაც ტურისტული თემატიკები სადაც ჩადიხარ ერთად ცხოვრობ მაგრამ აგრო აგვიძლებიან ყველაფერს ხდება ის რომ ეს ადამიანები
სივრცეში ვარჯიშობენ. ერთად წვანან, ერთად ძინავთ იმ მომენტში. ამ ვარჯიშის დროს ავიწყდებათ, რომ ადამიანი მარტო ბიოლოგიური ნაწილი არ არის, აურაცალი და ეს ენერგეტიკული ფორმა. ამ გახსნილობის დროს ერთმანეთს გადაცემენ ამ დაავადებებს და პრობლემებს როცა არიან და ამ ენერგეტიკულ დონეზე ინდრო თუნდაც იქ აღმოსავლეთში თუ იქ ბუდისტი ბერი იქ 10 წელი მარტო წყალი დააქვს პირობითად თქვა რომ რაღაცას მიაღწიოს ქონებას აქ ადამიანებს ოჯახი დაენგრა რომელსაც დიდი ხრის დიდი ბალანსი ქონდა სექსუალური ხასიათის რომელსაც ვერიტას დედამთილს რომელიც ყოფს თავის ტოქსინებით ჩვენს ხმარს აი ესეთი ადამიანი იკრიბება ერთად რაღაცა 10-20 ადამიანი ცირთად ქალბატონები და ხდება ამ ენერგიების გასვლა გამოცვლა და ვიზუალურად ძალიან კაია ყველას ელასტიკი აცვია ლამაზები არიან ფეხს კარგად აბზრ მაგრამ სინამდვილეში იქ ენერგეტიკულ დონეზე რა აჯაფსანდალი ხდება და ეს ენერგია როგორ გადადის როგორ გამოდის რა შვება მერე და რა მიდის მერე სახში და სახში რა მიაქვთ ეს არ ვიცი და ამის კარგი გამოვლენა არის ერთ ტესტერი არის სახეზე შეხედეთ ხოლმე რომ იმ სიტუაციამ ბედნიერება მოუტანა თუ უარესად თუ ხდება თვალები თუ მერე იწყება გარშემო სიკვდილიანება შვილების ქრების თავისი ონკოლოგიები და რაღაცები და ამიტომ მთელი ეს ცოდნა რაც კაცობრიობას აქვს დაგროვილი ეს არის ძალიან ფაქიზად გამოსაყენებელი ეს არის ძალიან დიდი პატივისცემით გამოსაყენებელი ეს არის გამოსაყენებელი ყველა გადაცემაში ამას ვახსენებ გრიგოლ ხანძთელი იყო ეს ჩვენი წმინდანი რომელიც შეიმოწმეს მრავალი მაგრამ განაგდა ჯირკვალი ანუ გეოლოგიურ რაც ავიღოთ გეოგრაფიულ არეებს და ამ შემდეგ იქ დაწყებული რელიგიიდან დამთავრებული საკვებით ყველაფერი მორგებული იმ გარემოზე იმ ადამიანზე რაც ვთქვით ადაპტაცია ამ დროს უცა იგი რაღაცა გადმოგვაქვს კი არის ძალიან კარგი მაგრამ ეს არის კონკრეტულად იქ კარგი აქ როგორ მომერგება აქ ჩემს ფილოსოფიას ჩემ თვითგადარჩენას და ყოლიან ჯანმრთელობას როგორ მოერგება და რამდენად საჭიროა ახლა ეს აქედან გამომდინარე აი ეს უნარი რომ გაფილტრო გაარჩიო და ის გამოიყენო რაც მეც გამზდის და მადლობასაც მათმევინებს თუნდაც აღმოსავლური კულტურებისთვის რომ მადლობა რომ ასწავლე ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი უნარი ასევე ჩვენს ესეთი არჩევანის წინაშე ვდგავართ რომ ჩვენ სადაც ვართ რა ენერგიასაც ფლობთ აი ზომიერება რაც თქვით და ეს ენერგიები წმინდა ადგილები ჩვენ გვაქვს გარკვეული ტრადიცია მათგილების შენარჩუნების არის ადგილები სადაც ქალის ენერგიის საერთოდ გაგარება არ შეიძლება რომ ეს ქალის ჯანმრთელობას სტატუსსაც ურტყავს არის ადგილები სადაც კაცის გაგარებაც არ შეიძლება ხევის ბერის რაღაც გარკვეულ დღეებში შედის ანუ გარკვეული მოწესება საჭირო ეს ადგილები გაიხსნას და ყველა ტურისტმა ის თავისი აი ეს როგორც იოგის ცენტრებში ვამბობ და აი რიტრიტებზე ერთად წვანან ეს დანგრეული ხალხი დაწოლები და გადაეცემა ერთმანეთს ეს ენერგიები აი ასევე ეს ენერგეტიკული ადგილების გამოყენება თუ დაიწყო ყველამ რომ ვისაც უნდა და მისვლა ჯგუფებმა და ესე არ შეიძლება ფაქიზეა ეს ანუ მოქმედებს იმ ადამიანზეც რომელიც იქ მიდის და რაღაცას ისე ვერ იღებს ან ისეთ აზრის გაფრქვევას იწყებს რომელსაც მე სამყარო მე ახტენას უწყებს რაღაცას და ეს რამდენად მოუნდება თვითონ ადამიანს არ იცის ან პროცესები როცა ადამიანის ჯანმრთელობაში ან ცხოვრებაში არის მძიმე პროცესი არის მიჩხმალული ამ დროს როცა მსგავს ადგილებში ჩვენ ვახვედრებთ ადამიანზე მთელი დიდი ყურადღება მოდის თავისი დადებით და უარყოფითი მხარების გამოაშკარავებით და ესეთ ადამიანებს მე იმ დიდ მასწავლებლებთან, გურუებთან, წმინდანებთან, წმინდა ადგილებზე რაღაც ასეთი ადგილების მიახლების მერე ამ ადამიანებს უჩქარდებათ პროცესები. როგორც დადებითი ესე უარყოფით. ამიტომ აი წაყვანაც კი დოზირებული კი არა, მარტო შერჩეული უნდა იყოს. შეიძლება ის საერთოდ მის შეშვება. ეს ერთი მხარე, მაგრამ თვითონ უკავშირი ამისი რა არის, რომ თუნდაც ეს ადგილები არის როგორც ნერვიული სისტემა მთელ ორგანიზმზე. ამიტომ მსგავს ადგილას დამძიმებული ადამიანის მიიყვანა ეს არის თუნდაც იმ ნერვულ სისტემაში რაღაცა გააქტიურება, რემსის ჩარჩოვა პირობითად თქვა და აქედან გამომდინარე შეიძლება მივიღოთ თუნდაც მასიური ზემოქმედების დროს ეს ადგილების მიხის მივიღოთ მიწისძვრები, მივიღოთ წყალდიდობები კრიზისების პერიოდში არათუ აი ესეთი ნაკადების მისვლა შეიძლება იქ არამედ თუნდაც დიდი კონცერტების ჩატარება, ხმაურიანი კონცერტების ჩატარება იწვევს მე პრაქტიკულად წარღვნებს 2 წლის წინ ეს სუფსაში მოეწყო ეს კონცერტი სუფსობა გააკეთა, თვალთვალის ჩემი დაიყო ერთ-ერთი ამისი ორგანიზატორი საყოაფრის და
მეორე დღეს მოხდა ისეთი წარღვნა რა, რომ ის საიქსაც ვიყავი, წყალი ავიდა იმ ადგილიდან 20 მეტრის სიმაღლეზე, ხიდის დონემდე. წყალი გაწმინდა თითქოს არაფერი ცუდი არავის არ დაუშავებია. იყო მუსიკა, იყო რაღაცა, ხალხსა შეეცნობა, მაგრამ თვითონ ეს პერიოდი ვერ იტანს მსგავს აგზნებას, მსგავს დაძაბულობას, აქედან გამომდინარე არის ზონირებაც საჭირო თემა, რომ ზონირება რა თქვი, რომ თუნდაც იმ კონკრეტულ ადგილზე ჩავატაროთ კონცერტი არა, მასები მივიყვანოთ სამკურნალო თუ არა. კიდე ერთ ვიტყვი შარშან 1 წლის წინ უბრალოდ ეს არის აჭარის ტერიტორიაზე მოხდა ანომალური მოვლენები დაიწყო რამდენიმე სოფელში და იქაურ პოლიციასთან ერთად ვიკვლევდით იმ ადგილებს და აღმოჩნდა რომ რაღაცა იყო დისბალანსი გარკვეული რის გამოც ანომალიები მთელი რაღაცა შიშები საზოგადოებაში მოხდა მე რომ შევყევით გამახსენდა რომ ერთ რაიონში აჭარის ერთ რაიონში ჩამოდი ჯგუფი რომელიც აკეთებს აქ მედიტაციო რაღაცა მედიტაცია არა მარტო იქ არის რაღაცა ემოციის ამოშვება კივილი წივილი იგელოცოდა მთელი მსოფლიოდან ჩამოყავთ ადამიანები რომლებიც თუნდაც იმ თავის მძიმე ენერგიას იკტოვებენ და საბოლოო ჯამში ამათმა ჩამოყვანამ და იქ რაღაცა აითრიტების მოწყობამ თავის ემოციური რაღაც გამოფრქვევებით და ასე შემდეგ გამოიწვია გარკვეული დისბალანსი, რომელიც მე მოსახლეობას დაარტყა და ამ დისბალანსის გამო სხვადასხვა ძალები მოდიოდნენ, შედიოდნენ ოჯახებში და აწიოგებდნენ ოჯახებში, რომ თვითონ ეს ადგილები, რომელიც ძალის ადგილებია, სიწმინდის ადგილები, მოითხოვს ძალიან დიდ ეკოლოგიურობას და ეს ეკოლოგიურობა არის თუნდაც რომ ეს ძალის ადგილია და კარგია და ჩამოდით და რაც გინდათ ის აკეთეთ, რაც გინდათ თქვენ ემოცია დაანთხიეთ არ არის ეს ძალიან სახიფათო და საფრთხილო თემაა. ამიტომ ეს ადგილები, ეს ტერიტორია, ეს ცოდნები, ეს ძალიან ფაქის გამოსაყენებელი. ჯობია ხშირ შემთხვევაში ვეუბნები რომ საერთოდ არ გაეკაროთ ამ ცოდნებს თუ არ ახალ დალაგებულები ჯერ ოჯახში, სექსუალურად, ყვების ხრივ, იმის ხრივ, ამის ხრივ, გონების მართვის ხრივ ვიდრე გაეკაროთ და დაინგრეთ და გარშემო დაანგრიოთ ყველანი. ამიტომ ეს არის ფაქის თემები და ამ ფაქის თემებს უნდა ჭკვიანური მიდგომა და ჭკვიანური მიდგომის შემთხვევაში ამა ისეთი პროდუქტის შექმნა შეიძლება რომელიც დღევანდელ კაცობრიობას სჭირდება. იმიტომ ის კრიზისის პერიოდი ჯერ არ დამთავრებულა. ჯერ ეს ომების და კიდე გაგრძელდება. მერე საკვების თემატიკა, წყლის თემატიკა და გამოწვევების თემატიკა გაზ დედამიწაზე მიმდინარეობს, ხო? ეს არის ყველაზე ძვირფასი რამე ხდება, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ის წყალი, ის ჰაერი და ის ჯანსაღი მოყვანილი პომიდორი შეიძლება უფრო ძვირფასი გახდეს, ვიდრე ის ტექნოლოგიური საშუალება, რომელიც შენ ამ ვერ გიკმაყოფილებს ამ უშოთ ამ მოთხოვნილებებს. იმიტომ რომ თუნდაც ჩვენი წყალს რომელსაც სვავთ და ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე რაღაცა ლანძღავი, რომ ეს არ არის კარგი და სუფთა რაღაცა. აი ეს წყალი რომ დაუშვათ მთელი სოფლიო პრაქტიკულად არის დეფიციტში წყლის და შეიძლება იქ წყლის გამოყვანა და დაუშვათ გამტკნარება შეიძლება საზღვრის წყალით, მაგრამ 20%-ით ამცირებს აი ესეთ ხელოვნურად დამტკნარებული წყალი ამცირებს 20% სიცოცხლის ხანგრძლივობას. ამიტომ ადგილში სადაც ჩვენ ვართ ენერგეტიკულად, რა ვიცი, აღისეულად თუ რა ნებისმიერ სახის ამის ჭკვიანი გამოყენების შემთხვევაში ჩვენ არ ვიცხოვრებთ ესე გაჭირვებულად. ამას სჭირდება გონიერება, ამას სჭირდება დარგობრივი შექმნა, დარგების შექმნა, რომლებიც უკვე ძველ ინერციას კი არ გააგზავნებენ, არამედ ახალ მიხვდებიან, რომ ახალი ეპოქაა მოსული და ამაში ამ ახალ ეპოქაში მე რო გადავრჩი როგორც ეთნოსი, ერი თუ ასე შემდეგ კულტურა თუ ადამიანი, შეიძლება იმ ძველი ცოდნების გამოერთიანება, გამძლიანება, ახალ რაღაც მიდგომებთან და მიმართულებებთან და საინტერესოებას შექმნა. და ეს რასაც ვაკეთებთ, რასაც ვთქვით, დღესდღეობით აკადემიის ბაზაზე, აკადემიაში ვარ შევლად, აკადემიის პრეზიდენტის იქ ვცდილობ რაღაც სიცოცხლე შევიტანო აი ეს მთელი ცოდნების, რომ 2019 წლიდან რასაც ვაგროვებ ამ ურთიერთობას საზოგადოებრივს, ეს არის გარკვეული კერების შექმნა, ეს არის სამედიცინო კერების შექმნა, ეს არის რაღაცა ეკონომიკური კერების შექმნა, ეს არის პოლიტიკური კერების შექმნა, აი ესეთი კერები, ესეთი ადამიანები, სამართლისაძიებელი ადამიანები, რომლებმაც გარკვეული აი ეს ბმა ერთმანეთში და თავი დაინახონ დიდ სურათში და ეს სურათი არ არის მარტო საქართველოს რაღაც მასშტაბი, ეს არის თუნდაც საკაცობრიო თემატიკაში რა შეიძლება გავაკეთოთ და რითი გავხდეთ
საინტერესო რა და არა ის რომ ძველი პარადიგმით ომის და ბრძოლის და უბედურების პარადიგმით ვიცხოვრობთ, ამით ახალი პარადიგმით ვიცხოვრობთ, თუმცა ჩვენ ხვდებით საინტერესო და სასარგებლო და ზუსტად იმ მისიას ვიბრუნებთ, მიგზაჯვარედინის ამ სიტუაციაში, რომ არა მარტო გამტარი ტიპები ხვდებით, კორიდორი ხვდებით, არამედ ზუსტად აი ამ კულტურების, ამ ენერგიების, ამ ცოდნების სინთეზის ადგილი ხვდებით, სადაც მერე თუნდაც დიალოგი სხვადასხვა მიმართულებით არის შესაძლებელი და აი ამ საინტერესოობით ხვდებით მდიდარი, გონიერი, საშუალო კლასის ჩამოყალიბდება ყველაფერი, რადგანაც ეხლა მარტო ერთი პროდუქტი, მაგალითად ნავთობი, რაზეც ჩამოკიდებული ახლო აღმოსავლეთი, ამას შემდეგ ჩვენ ავშინდეთ, ჩვენ ყველაფერი გვაქვს და ჩვენ ზუსტად დივერსიფიცირებული გვაქვს ეს დარგები და თუნდაც ეს წიაღისეული გვაქვს სხვადასხვა და იცხოვრე, იბედნიერე, გონიერად გამოიყენე და გონიერად თუ გამოიყენო თუნდაც შიდა სიტუაციაში შენ გჭირდება ჯანსაღი საჭმელი. ნორმალური ექიმი, ნამდვილი ექიმი, რომელიც კი არ გაანადგურებს შენ თაობებს და კი არ გამოსდის რაღაცა, კი არ ჩაახრობს ზოგიერთის ჰიპერაქტიურობას ან ამ შემდეგ, კი არ გადაასწორებს ნიველირებას, კი არ გააკეთებს, ან რეალური ექიმები, ნორმალური ფსიქოლოგები, ნორმალური ფილოსოფოსები და პურიცხოველები და ყველა დარგი თან ეს ხალხი, რომლებიც ამ ყველაფერში ჯადემენ სიყვარულს, რომ სიყვარული ამ თემატიკაში ღვთაებრივი თემაა სრულიად, აი ამ ნიჭიერი ხალხიდან მოდის პირველში სიყვარული და ამ სიყვარულის სწორი ნაკადებია მისაცემი, იმიტომ რომ უსიყვარულოდ ერთი და იგივე ენერგია, რომელიც ადამიანში შემოდის ღვთაებრივი, რომელსაც ნეიტრალური არ აქვს პოლარობა, თუ ადამიანში გავა და მას დახვდება დანგრეული განწყობა, უსიყვარულობა მიიღებს მინუს, თუ დადებითი განწყობა და პლუს მიიღებს მაშინ და ხდება ამაყვავებელი და თქვენ წარმოიდგინეთ ერი, რომელიც აი რომ ახსენეთ თუნდაც იტალიის მაგალითზე, რომ თუნდაც იარაღზე, რომელსაც ეს აწარმოებს რამდენი 500 წელი შეუძლია 2 საათიანი გადაცემა ჩაწეროს და დიდი სიყვარულით. Ну, ვისაც იარაღი არ მოწონს ამ შემთხვევაში, ფეხსაცმელზე შეუძლია რაღაცა ისაუბროს, ხო რაღაც დიდი სიყვარულით და ასე შემდეგ კერავს რაღაცა შეგვდა და აი ესეთი ერები იქ რაღაც გერმანიაში რაღაც პულს აწყობს და აი ამ პულის წყობაში სიყვარულში ძველად ესეთი ხალხი ჩვენს ყავდა და ეხლაც არიან ეს კანტიკუმდათ რომელიც სიყვარულს დევს და ჩვენთან ნებისმიერი თანამდებობის პირი, ნებისმიერი მომსახურეობის წარმომადგენელი ან მაღაზიებში შედით, კითხეთ ერთი სიყვარულს აკეთებს იმას რაც აკეთებს და ყველა გეტყვის არა ეს ჩემი საქმე არ არის ბუროს ამას შიმშილის გამოვაკეთებ ორი ინსტიტუტი მაგდროს და აქედან გამომდინარე ესენი ჩვენ აი ამ წმინდა ადგილას უამრავად უარ ყოფის აქედან გამომდინარე თუნდაც ეს განწყობების მართვა საზოგადოებრივი არის თავისთავად ერის მართველი ან გონიერი ნაწილის ან ინსტიტუციების დავალებაა რომ ერი ისე შეიკრას და დაალაგდეს რომ წარიმართოს განწყობები, ჩაირთოს გონიერება, ძველი მიდგომებიდან სისტემებიდან გადმოერთოს ახალზე და ეს ახალი სისტემები არის სულად ადამიანური საინტერესო, სულად განმავითარებელი ადამიანის წარმოუდგენელი როგორც შემოქმედის ნაწილის და არა რაღაცა საწარმოო საშუალების ან რაღაც კლასობრივი ბრძოლის მარტო ასე შემდეგ. ამიტომ ეს არის პერიოდი, რომელიც ხასიათდება კრიზისებით, მაგრამ ამავე დროს არის დიდი საშუალებების პერიოდი, როცა თუ გონიებნებას ჩავთავთ, როგორც ადამიანი, როგორც ეთნოსი, როგორც ერი და ასე შემდეგ, როგორც კაცობრიობა, მაშინ ამ კრიზისიდან უფრო მოგებული გამოვალთ. მოგებული თუნდაც ჩვენ შემთხვევაში, კავკასიის შემთხვევაში გამოვალთ, რომ ამუშავებული ეკონომიკა, ამუშავებული ეკონომიკური დარგები დღეს 5-7% არის, მერე შეიძლება უფრო მაღალი იყოს პროცენტაჟი და ის ადამიანის ნიჭი მერე კი არ იფლანგებოდეს საბერძნეთში რაღაც მოხუცის მოვლით, ან იტალიაში რაღაცა უბედურებით ხო სხვისი შვილების მოვლით და ასე შემდეგ, არამედ აქ დამახასიათებელი ადამიანისთვის, მისი სულისთვის და მისი ყველაფრისთვის, ფუნქციისთვის საქმის შესრულებით. ექიმოს, რა ვიცი, პურიცხოვებმა პურიაცხოს, მდელმა იუძლოს, ყველას ექნება დაეტევა ყველა. დღესდღეობით ეს იფლანგება, ეს ხალხი ეს რესურსი ოქრო მიდის სხვაგან და ამ ადამიანების ალტერნატიული ღირებულება არათ უფრო მაღალია იქ, არამედ კი მესმის რომ უხდიან რაღაც, მაგრამ პრაქტიკულად ეს არის დაკარგული ხალხია, ეს არის დაკარგული ოქრო ქვეყნისთვის და ამათი უბრალოდ ჩამოყვანა ესე
კიდევ უარეს უკმაყოფილებას იწვევს, ამიტომ აქ უნდა გასცეს ის საინტერესოობა, როცა დაждდება რაღაც ნაწილი, რომელიღაც ინსტიტუცია თუნდაც დავარქვა, თუნდაც აკადემია ვიყოთ ანასვლა და დაიწყება რომ ამ ერზე ფიქრი რა არის, რომ ეს ერი როგორ ჩაერთოს საერთო საკაცობრიო ფერფულში. არ მოხდეს იზოლაციონური რაღაცეები, არ იყოს მარტო კონსერვატიზმზე საუბარი, ან ლიბერალიზმზე არ იყოს საუბარი, არამედ იყოს რომ ვინ ვარ რა ვარ, ის ძველი როგორ შევინარჩუნო რაც კარგია, ძველიდან ამოყრიფოთ ცუდი და ახალ სიტუაციაში როგორ გავხადო ეს საინტერესო თუნდაც შემდეგი თაობისთვის და კი არ ურტყათ ერთმანეთს, არამედ საერთო ჯანსაღი ორგანიზმი შევადგენთ. თვითონ ორგანიზმში როცა ჰარმონიაშია ყველაფერი, მთელი პროცესები მიმდინარეობს კარგად. როცა მიყვარს, სიყვარულს უხსნი ადამიანს და არ ვიკავებ ამას დიდი ხანი რაღაცა, მაშინ დისონანსი არ არის თვითში. მაგრამ ზუსტად ჩვენთან როცა კაი ხანი ინფორმაციების შეცვლის დროს, ინფორმაციების დროსაც ვიკავებდით იმას, რაც გვინდოდა, არ ვასრულებდით. Ახლაც იგივეს ვაკეთებთ, ძალიან გვინდა რაღაცა, ან ორგანიზმთან უნდა რაღაცა მე ვაწვალებ და აქედან გამომდინარე ცხოვრობ იმასთან, ვისაც არ მინდა ცხოვრება და ასე შემდეგ. აი დისონანსი რომელიც twin-ში იბადება, მე გადადის მთელ ორგანიზმში და ეს ორგანიზმი მე ხო ორგანიზმში წარმოიქმნება ეგრეთ წოდებული ფუნქციონალური ქაოსი, როცა ეს ორგანოები დაერევა ერთმანეთს და თავი როცა აირია. აი ეს სიტუაცია ჩვენში ქვეყანაში. ჩვენში ვფიქრობ ჰარმონია. და ამიტომ აი ჰარმონიის შეკრა არის საერთოდ ქვეყანაშიც. მან მიდიოდა ეხა ჩემი შეკითხვაც რომ გლობალურ დონეზე ყველაფერი გასაგებია რომ რაღაც უნდა დავუვაგდეთ ზომიერების რაღაც ზღვარი ვიპოვოთ ჰარმონიაში მოვივანოთ ზოგადად გარემო საზოგადოება კაცობრიობა ამ გარემოსთან და ასე შემდეგ მაგრამ ეხლა ჩვენ უამრავი მაყურებელი გვიყურებს და ფიქრობს რომ მე რა ვქნა ინდივიდმა ერთმა კაცმა აი რით დავიწყო ნუ ინდივიდმა რაც უნდა ქნას ჩვენ აქ 35 წელი აყოლილები ვართ ქართულ და დაძაბულ ნევროზულ სიტუაციას რა. ნუ ისტერიკას ვართ აყოლილი და ვიმართებით ემოციით. პირველ რიგში ეს ემოცია გვანგრევს ჩვენ. ეს ემოცია ამ ემოციამ გააკეთა ის ამ დეგანო ემოციამ და უმართავ ემოციამ გააკეთა ის რომ ვერ შევადგინეთ ნული სახელმწიფო. ამ ემოციამ გააკეთა ის რომ 5,400,000 მაგივრად ეხლა 2.7 წერა ვარ დარჩენილი და ხდება ამის გამოლეკვა და საბოლოო ჯამში რეალიზმის დანახვა უნდა მოვინდომოთ. შეიძლება მოვინდომოთ, რომ გზა კიდე დიდი ასავლელია. ყოველი ადამიანი რომელიც რაღაც სირთულეს გადის და მას დალაგება ჭირდება, ის ლაგდება მე ცდილობს ამ ფსიქოლოგს მიმართავს, ან ექიმს ვიღაცას მიმართავს მიშველე ხო? და მე იწყება ხანგრძლივი მკურნალობის თემატიკა. ხშირ შემთხვევაში ამ ადამიანებს არც უნდათ ხოლმე რაღაცის შეცვლა, იმიტომ რომ ფსიქიკა ხანგრძლივი პრობლემების დროს თავს იცავს და თუნდაც იმ ფსიქოლოგის რაღაც რჩევებიდან თავს იცავს ხოლმე და ვერ მოდის თვითონ დალაგების ხარეს, ან პაციენტი ვერ გადმოდის ექიმის ხარეს, პირიქით თავს იცავს და ის ჯერ შეკრულია ხოლმე ისევ დაავადებასთან რაც არის ხოლმე მისთვის ეგრეთ წოდებული ჭყალებში კომფორტი. ასევე არის ჩვენი ერი, ამიტომ ყველას ურჩევ რომ დაიწყოს სრულებები, გარემოს დაიწყოს სრულებები საკუთარი თავიდან. ეს არის დალაგება მთელი თავისი ეს თქვა ყოფის განწყობების, ურთიერთობების შეცვლას. ჩვენ ხო გვაქვს ეს დიდი ამბიცია რომ ვართ ქრისტიანები და ხშირ შემთხვევაში ჩართავ ტელევიზორს ყოველ წამს გახსენებენ რომ ვართ მართლმადიდებელები ხართ ის ვართ ეს კარგად რო ჩაეძიები გადახედავ და უშუალოდ დღის რაღაცა მეებს რა ინფორმაციას თუ ვინ მოკლა ან ვინ როგორც ემა ტელევიზორში ან ვინ როგორ ხრის აღმოჩნდება რომ ქრისტიანები ჩვენ ქრისტიანებს ხანად გაგვიგია როგორც პარტიულობა გავიგეთ და რეალურად როგორც პროცესი არა გვახსნული აქედან გამომდინარე ვიძახით რომ ქრისტიანები ვართ მაგრამ ვაკეთებთ სულ სხვა რაღაცას აგრესიას თესავთ ამ აგრესიას ერთმანეთთან აგრესიით ურთიერთობთ ანუ რეალურად პერიოდი ამოსული სხვა ახალი პერიოდი მოსულა როცა ეს ქრისტიანობა უნდა პრაქტიკულ ქრისტიანობად გადაიქცეს და როცა ყოველმა ადამიანმა ეს თავის გზა დალაგების საკუთარ თავთან რაც იქნება ამისთვის საჭირო ფსიქოლოგთან მისვლა თუ არა მივიდეს და ალაგოს რაღაც ამპათიება შეძლოს რეალური ქრისტიანი გახდეს. დალაგების ერთმანეთთან, დალაგების უარყოფითთან რაღაცა დამეგობრების ხო ეს უნდაც რომ დედამთილს დავემეგობრო ან სიდიდრი შემოვირიგო რაღაც საფლა და რაღაც შეურიგდეთ და მტერი ვაქციო მოყარეთ რა.
დალაგების ღმერთთან ურთიერთობით დრო ვერ გავირღვევია, ვინა ვართ რა ვარ და სავისთან გვაქვს საქმე და სანამ გვაწყობს რაღაც სისტემა რელიგიური, მანამდე გვაწყობს და როგორც არ გვაწყობს, ხო, რაღაც არ მოგვეწონება, იმ წუთში ამის ლანძღვალს ვიწყებთ და ესე. ამიტომ დალაგების სოციუმში რომ დავთქუნოთ, მე დავთქუნოთ და წამოვწიოთ ჩვენ და ასე შემდეგ. ეს არის ნაბიჯ გასაკეთებელი თითოეულ ადამიანის. თითოეულ ადამიანი ამას რო აკეთებს, მე ეს გადაეცემა გარემოზე და გარემოში ზემოქმედებს, მეზობელზე ყველაზე ზემოქმედებს და საერთო ატმოსფერო იცვლება. აი, როცა ნამეტანი ემოციურობა გვაქვს, იმის დამიწება ზოგჯერ საჭირო, რომ როცა ვწერი კომენტარს Facebook-ზე მაგაში, მაგალითად და აი რაღაცა წეული ვიღაცას და ვლანძღავ, მივხვდე რაღაც შემსუბუქთი ნუაღიქვა ესე მტკივნეულად, ანუ გამოდის რომ თითოეული ადამიანის დალაგებით იწყება თემატიკა. ეს ადამიანურ დონეზე, საზოგადოებრივ დონეზე, საზოგადოებრივ ინსტიტუციების დონეზე, მთავრობის თუ ოპოზიციის დონეზე, ყოველ ესე იგი რაღაცა რგოლს აქვს თავის პასუხისმგებლობა. ამიტომ უნდა მივხვდეთ, რომ საზოგადოების გახლეჩვა კი არ უნდა დავიწყოთ, არამედ შემორიგება უნდა დავიწყოთ ერთმანეთზე. ამიტომ არსებობს თუნდაც თანამდებობები და საქმეების ამუშავებები, როგორც არის მასწავლებელი, როგორც არის მოძღვარი, როგორც არის ექიმი და ასე შემდეგ, რომლებსაც არ უნდა ქონდეთ რაღაც მიკუთვნილება რომელიღაც მხარეზე ერთზე და უნდა იყვნენ ნეიტრალურები, შემომრიგებლები უნდა იყვნენ. ასევე საზოგადოებაში ვინც არის დიდი მწერალი, პოეტი, ასე დიდი პიროვნებები, მისაბაძ არ შეიძლება რომ გახდნენ რომელიღაც მხარეს მიკედლებული და არ რომ გახდნენ რომელიღაც თუნდაც შიდან გარე რაღაცა ზეგავლენების რაღაცა ისინი რა ქვია მონაწილეები. ამიტომ პირველი დარტყმა რაც მოხდა ზუსტად მოხდა საზოგადოების გადასწორება ყველანაირად ესლები, როცა ფორმაციები იცვლებოდნენ და დღესდღეობით ჩვენ გვჭირდება ავტორიტეტული ექიმი, ავტორიტეტული მსახიობი, ავტორიტეტული ეს ყველა დარგს ესეთი ქვეყანაა და ისეთი არეა ეს კავკასია, რომ იქ ხეობა სჭირდება თავის ხევის ბერი, იქ რაღაცა სჭირდება თავის ძლიერი რაღაცა, აი ეს ფლაგმანივით ვიღაცები ექიმი ძლიერი და მეცნიერი და ასე შემდეგ და აქედან გამომდინარე აი ესეთი ავტორიტეტების ამოწევა და გაზრდა უნდა მოხერხდეს და როგორ გაზრდის ადამიანი დღეს უყურებთ ზუსტად მეტროში ვაკვირდებოდი ადამიანებს ადამიანი თვითონ დანგრეულია შეშინებულია პირბადით არის შეშინებული თვალებით უყურება და ხედავ რომ ბავშვი მოიყვანა ასევე სამი სამაკალით იყვნენ შემოსულები ხო და ასევე პატარა ბავშვი პირბადით შეშინებული თვალებით სოციუმთან შეშინებულია რატო ამბობ ახლა კონკრეტულად ამ შემთხვევაში კი ამბობ შეშინებული დანგრეული თაობა ვერ გაზდის რაღაც ვაჟკაცსა და აქედან გამომდინარე ჩვენ ხომ შემოვიკრივოთ თელი ძალები რაც არის ვაჟაფშაველაში რაც არის ამ მთის ცოდნაში რაც არის მწერლებში რაც არის პოეტებში რაც არის ფილოსოფოსებში გავამთლიანოთ თვითონ პრაქტიკულად ახლა ამ ახალ ეტაპზე თუ ისევ ხელახლა ფენიქსებრა ეს ერი არ აღვადგინეთ ხო პრაქტიკულად აი შეშინებულები და გაუბედურებულები კატასტროფისკენ მივექანებით რა. ამიტომ ადამიანს ბევრი შეუძლია და ჩახედოს, წავიდეს ბუნებაში წავიდეს, ჩახედოს წინაპრებს შეხედოს, დაიწყოს მოფერებით დიპლომის თაობის, თვითშემეცნება დაიწყოს, განვითარება დაიწყოს, ნუ შეხედავს ამ რეგალიებს და რაღაცებს შეხედოს, რომ აი თუნდაც ჩვენთვის მაგალითად ზილია ჭავჭავაძე ვაჟაფშაველა და რაღაც ხო, ეს არის საერთო მონაპოვარია და ეს არის ის გზები, რომელიც შეიძლება გადარჩენა რა და ერთხელ შევახსენებთ თუნდაც კავკასიის თემატიკას, რომ ვაჟა არ არის კავკასიის მარტო და ვაჟა არის მთელი მსოფლიოსთვის არის რაღაც მოცემული ზონა, ინსტრუქცია ურთიერთობის ადამიანის გარემოსთან, ადამიანთან და აი ამიტომ ჩვენ რაც გვაქვს გამოცდილი, ხო? აი ეს გამოცდილი საკვებში, გამოცდილი ტრადიციაში, გამოცდილი კულტურალობაში და ასე შემდეგ, ეს გავაცოცხლოთ, გამოვიყენოთ, რადგანაც ჩვენი მახასიათებელი ენერგეტიკული თუ სულიერი და ბიოლოგიური ითხოვს ამ ყველაფერს, თუნდაც ეს კავკასიური იოგის თემატიკა რაც არის, ეს არის ის მომენტი, რომ ბევრი რაღაც არის მსგავსი გაუშვათ დედამიწაზე, მაგრამ ჩვენი სპეციფიკა გვაქვს ამ ყველაფრის და ამ სპეციფიკით ჩვენ ესე ცხოვრობდით, თაში ესე იღებდა ენერგიას ის ხევსური, ის ფხოველი, ესე რა ვიცი, იქცეოდა, ესე აძლევდა თავის თავს რაღაც განმარტოების ან დასვენების საშუალებას, ან სუნთქვის საშუალებას, ასე. ამიტომ
აი ეს ყველაფერი ხარ შემოსაგრები, იმიტომ დრო არის ამის შემოკრების, გამოსაყენებელი, და ძალიან დიდი მადლობა გიორგის და ჰარმონიის ჯგუფს რომ ამას აკეთებენ, იმიტომ ეს არის პოპულარიზაცია. კი არის სიტყვა კავკასიური იოგა, მაგრამ ამის უკან დგას კიდევ უფრო მეტი ვიდრე მარტო იოგა, მარტო სულიერი ვარჯიში, მარტო ენერგეტიკული ვარჯიში, ამის უკან დგას რა ვიცი, ბევრი რამ დაწყებული ბუნებრივი მონაცემიდან დამთავრებული იმ ადამიანური პოტენციალით, კადრებით და ყველაფრით, რომლებსაც თუნდაც თუ კარგად შევისწავლეთ და ამოვაჩინეთ ეს ადამიანებში ნიჭს და უნარს, ამ ნიჭის სწორი მიმართვის დროს, მათი გონების სწორი კონცენტრაციის დროს, ისეთი კარგი შედეგები შეიძლება მივიღოთ, როგორც წინასწარმეტყველებითი, ესევე სამკურნალო და აქედან გამომდინარე, ადამიანი ადამიანს კურნავს, სიტყვა კურნავს. აი ამაზე ვდგავარ, აი ამ ტრადიციაზე ესე ვთქვა და ვცდილობ რომ ზუსტად აი ძველ სონაში რაც ჩადებული, თუნდაც ეს სიტყვის კურნალობა რაც არის, ხო? ასწავლული არის კურნალებიდან დამთავრებული სახარების სულ თემატიკაში, ის პრაქტიკული გამოყენება მოხდეს ამისი და არა რაღაცა ტირაჟირება ამის როგორც რაღაცა მარტო რელიგიური სისტემის ან ასე შემდეგ რა. ამიტომ ეს პოტენციალი აქ ამერის გარდა ჩვენ ამ სამეზობლოერებს აქვს ეს პოტენციალი ძალიან დიდი, მსოფლიოში კიდე სხვა ადგილას აქვს, გაზიარება, მეგობრობა ჭირდება, მაგრამ ამის ბრმად განმოღება არ შეიძლება. და ამის გაფილტრვა საჭიროა, რომ ყოველ ნაწილს თუნდაც ორგანიზმის თავის ფუნქციონალი აქვს, თვალს თავისი აქვს, ღვიძლს თავისი აქვს და მე ხა თვალმა ღვიძლის რაღაცა გავაკეთო, არ შეიძლება. არსებობს ორგანიზმში ფუნქციონალური ადაპტაციის უნარი, როცა ღვიძლს უჭირს და გული იღებს თავის თავზე ამ როლს და აქედან გამომდინარე, ჩვენ შეგვიძლია რაღაცა დიდი დოზით გადმოვიღოთ რაღაც, მაგრამ თვითონ ფუნქცია თვალმა თვალის უნარში ასრულებს ღვიძლს რა და ამიტომ გაფილტრვა იქ ფუნქციებში რა დოზით რა არის აუცილებელი თემატი. აი თქვენ პოტენციალი ახსენეთ, ახლა და ჩემი შემდეგი კითხვა ესეთი, თქვენ როგორც მკვლევარს ბევრი დაკვირვება გაქვთ ალბათ აი მიზეზ შედეგობრივ კავშირებს წარსულში. დღეს თუ ხედავთ ისეთ მიზეზებს, რომელიც შედეგად მოგვიტანს აი პოტენციალის გაღვიძებას და ის რესურსი თუ არის დღეს, აი ესეთი ხელშესახები, რომელიც ხვალ რაღაც სიტყვას ათქმევინებს თქვა ამ რეგიონს, ზოგადად საკანცელობრივს. ძველად საუბრობდი ხოლმე რაც რაღაც ეცოდნა როცა არ მქონდა. ჩვენ მეგობართან ძალიან დიდი მასწავლებელი საინტერესო ადამიანია და აი როგორი საცოდაობა მეთქი რომ ცოდნები არის დაკარგული, ამდენი დაიწვა, მე გადავიდოდი ხოლმე რომ აი ეს ალექსანდრიის ბიბლიოთეკა, ეს ვატიკანი, ეს სულელებს დავიწყებდი ხოლმე და ეს მეუნებოდა რომ არაფერი არის დაკარგული, ოღონდ ადამიანი გახდეს მზად, ეს აი ყველგან წერია და ყველგან არის და ეს უნდა განმოეცემა. მაშინ ფიქრობდი ეს მეუნებოდა ეს კაცი. გამარჯობა მეგობრებო, მე ვარ გიორგი აფრიამაშვილი. ოჯახის ექიმი, რეფლექსოთერაპევტი, მანუალური თერაპევტი, ოსტეოპათი და კავკასიური იოგას ექსპერტი. ჩვენ ისევ განვაახლეთ კავკასიური იოგის სუნთქვითი ამაჯანსაღებელი პრაქტიკის შემსწავლელი კურსები და მე მინდა კიდევ ვისაც გსურთ, რომ დაეუფლოთ ამ უნიკალურ ცოდნას და შესაძლებლობებს, მოგიწვიოთ ახალ ჯგუფში. ეს არის ძალიან ეფექტური გამაჯანსაღებელი ტექნოლოგია, რომელსაც შეუძლიათ თქვენი მენტალური, ფიზიკური და ფსიქოემოციური გაჯანსაღება. თქვენ გელოდებათ ძალიან საინტერესო ლექციები და პრაქტიკები და რაც მთავარია, სწაფრი, უსაფრთხო და ეფექტური. კავკასიური იოგა რატომ არის უნიკალური? ის მუშაობს სუნთქვისა და კონცენტრაციის მეშვეობით იმ სისტემაზე, რასაც ნერვული სისტემა ქვია და თავის ტვინი. ვისაც საინტერესებს, ვიწვევთ, მობრძადეთ და ჩვენ მზად ვართ, რაც შეგვიძლია ის ცოდნა გადავცეთ. მე ხო წლები როცა გავიდა 2016 წელს ჩავები ჩემს საქმიანობაში, უბრალოდ მამის საქმიანობა უფრო გავაქტიურე. მამა იყო ფიზიკოსი, მაგრამ ასევე იკვლევდა არამიწიერ ცივილიზაციებს, ველსონებს და მთელ ამბებს. და აქედან გამომდინარე, მას ჰქონდა შეხება ადამიანებთან, რომელსაც რაღაც ნიჭები ჰქონდათ გახსნილი და იმ ნიჭებს რაღაცა გზარქულ გზამკვლევს აძლევდა და მეთოდები ჰქონდა მათთან მუშაობის და მე მაჩემის გარდაცვალების მერე ამ საქმეს არც ვეკარებოდი, ოდნავ რაღაც მეთოდიკა მქონდა შემოწმების ადამიანის, მაგრამ დიდად არა და 2016 წლიდან როცა დაიწყო გარკვეული ანომალიები თბილისის გარშემო, ჩავარდი ამის კვლევაში
ძალოვან სტრუქტურებთან ერთად, მაშინ რომ ხდებოდა არჩევნები მოდიოდა და ამ დროს რეგიონები იყო კონტროლის ქვეშ გასული, რომ რაღაც ხალხი გამოდიოდა ღამე ყარაულობდა იარაღით, რომ იცავდნენ თავს რაღაცა არსებებიდან ეს თქო. რომ ჩავები რომ შევაგროვეთ ესე თქვა დიდი რაოდენობა მასალა და მივხვდი რომ ეს ყველაფერი ეს მასიური კონტაქტები არა რაღაცა არა მისიე თემატიკასთან ან არა ადამიანურ თემატიკასთან ეს მომასწავლებელი გარკვეული კრიზისების დავიწყე ნელ-ნელა კვლევა ამ ყველაფრის და მერე უკვე შემდგომში 2019 წელს გარკვეული ცოდნის მიღება მოხდა ვიზაჩემი იყო გიორგი გელაშონია პროფესორი რომელსაც ჰქონდა თავის მეთოდი სისხლის ანალიზის უნიკალური ექიმი იყო და ამავე დროს მან მამაჩემის მეთოდი გაერთიანა თავის მეთოდთან და დამიწყო სწავლება და მოიწია თავის სწავლება მედიცინის და ფიზიოლოგიის თავიდან ბოლომდე გიორგი გელა იყო ბერიტაშვილის მოსწავლე და მოხდა ისე რომ ჩემი ესე ყურადღების შეცვლა ერთი მხრიდან ეს არის მართლობა საზოგადოებრივი ბიზნეს მართვა და გადამოვიდეს სხვაზე და რომ წამოვიდა ადამიანები წამოვიდნენ რომელსაც რაღაცა ნიჭები გაეხსნა უნარები გაეხსნა და დავიწყე ამ ხალხის მიღება შემოწმება ცოდნას მოვიდა და ნუ ათასობით ადამიანს უკვე შევხვდი ესე თქვა და ამ ყველაფერმა ესე თქვა დღეში მინიმუმ 3-დან 15 კაცამდე ხვდებოდი ვიღებდი ამ ხალხს ამოწმებდი და შემდეგ და ამ ყველაფერმა ისე გამამტკიცა რწმენაში რომ ამ ქვეყანას გადაშენება არ უწერია იმიტომ რომ სწორი კულტივირების დროს ამ ადამიანების ხო წამოვა ახალი ვაჟა, ახალი ლია, ახალი ბერტაშვილი, ახალი ავისი, ფიფია და ასე შემდეგ, იმიტომ რომ აქ ეს ზონა მოსული აქვს. ძალიან დიდი ბედნი ამ ადამიანებს უბრალოდ ღვივდება, ზოგიერთი ღვივდება, ზოგიერთი ვერ ღვივდება, ზოგიერთი ისეთ გარემოში ვარდება ეს თესლი რომ ვერ გაღვივდა და უხეშაღას ხენეში განარებოში ჩავარდა და თუნდაც ოჯახი ვერ გახდა მიმღები ამ ადამიანის სულების ტრანსფორმაციის და დაუშვათ შესვეს წამლებზე შეწაიყვანეს ფსიქიატრიაში რაღაც ცუდა წავიდა ან დაუშვათ ადამიანმა ეს ყველაფერი ჩაახშო ნარკომანიიდან ლოთობიდან ასე შემდეგ და მერე ნოუთით დესტრუქციით ჩაახშო და თუ სწორედ წარიმართა და ადამიანმა გააღვივა ეს უნარები დაწყებული ინფორმაციული წვდომიდან სამყაროსგან და დამთავრებული რაღაც პოეზიით და სახელმწიფო მმართველობით ბევრი სხვა მმართველობით ეს არის ფსიქოლოგია. ეს არის რომელი ფსიქოლოგია უნდა გახდეს ვისი უფრო კაცების უფრო ქალების. ეს არის რა სეგმენტის ფსიქოლოგია უნდა გახდეს. გახდეს თუ არა მკურნალი. ამ მკურნალობის დროს მას აქვს უფლება თუ არა რთული პაციენტების მიღების, ანუ როგორც არის ონკოლოგია და ასე შემდეგ. გახდეს თუ არა წინასწარმეტყველი, გახდეს თუ არა ინფორმაციის მიმღები გადამცემი ტექნოლოგიური თუნდაც ერთ ადამიანზე იმოქმედოს შეხვედრის დროს თუ მასებზე მოქმედების უფლება აქვს. ეს არის დაუშვათ გახდეს მსაჯული თუ გახდეს შემომრიგებელი ტიპი მედიატორი და ასე შემდეგ. ეს არის გახდეს კულინარი თუ არა, იმიტომ რომ ვისაც ხელით კულინარობის ნიჭი აქვს, მათ კულინარიის ნიჭიც აქვს, ენერგიას დებენ საკვებში. ეს არის მაგალითისთვის ზუსტი მეცნიერებები გააკეთოს, გამოგონებები გააკეთოს, თუ რა შემოქმედება ესა წერა, ეს არის ლექსის წერა. ეს არის ხვის ტალღაზის დაждომის უფლება, როცა ადამიანი განეწოვა ვაჟაფშავლობას და ვაჟერანიერებს ინფორმაციას. ეს არის მაგალითად, ეს არის ლოცვა. ეს ლოცვის უნარი გაუჩნდა ადამიანს, უნდა გახდეს ბერი, უნდა გახდეს ღდელი, თუ რა გააკეთო, თუ არ გახდეს და ერში იყოს ბერი. ეს არის შელოცვა, ეს არის პრაქტიკულად ძველი სტილის ნეიროლინგვისტური პროგრამირება twins, რომ მოგეშინია ჩემო ზირფოს მოგეხსნება ეს ტკივილი, მოგეხსნა რაღაც გაგეხსნება ბერი, გაგეხსნა twin. ეს არის ლოცვის შელოცვა თქვი და ასევე არის დალოცვის თემატიკები ტიპებს ეხსნებათ, როცა ეს არის პოტენციალის დანახვა ადამიანზე, თუ რა პოტენციალი აქვს, დაუშვათ ბალეტზე ატარებენ იმ ბავშვს და არა აქვს ბალეტის პოტენციალი, ამ დროს უნდა ატარონ მათემატიკაზე და თან დალოცავს ეს ადამიანი ერთხელ მაინც დაელაპარაკება და ამით ბიძგს აწევს ისეთ ენერგეტიკულს, რომ ეს ბავშვი ხდება, რავი, ვეკვა ახალი და ასე შემდეგ და ეს არის აი ხატვა. ამ ხალხით ენერგიის ჩადება ნახატში თუ ინფორმაციის ჩადება და ასე შემდეგ. ანუ სპეციფიკაცია მათ შორის მაგალითად ადამიანი რომელსაც გაეხსნა ნიჭი ზღაპრების, რომელსაც გაეხსნა სუპერგმირების შექმნის და დღეს თქვენ ხედავთ რომ ძალიან ჭარბობს აღმოსავლური სუპერგმირების თემატიკა და
თუნდაც მოდა და ასე შემდეგ და მანგაზე და ასე შემდეგ და აქედან გამომდინარე უცებ ერთ-ერთი მთიელი კაცი 15 წლის წინ უცებ ირთვება რაღაცა ნიჭი ეხსნება და ეს იწყებს ქართული სუპერგმირების შექმნას. მაგრამ მას ვერავინ ვერ იღებს და დასცინიანებს ამბობ კაცო შენ თუ არ დაგვიწერ პოლიტიკურ სცენარს ჩვენ ამას არ გადავიღებთ და ესეთი კაცი ბოლოს დგება და მიდის ამერიკაში რომ იქვე ჰოლივუდში რაღაცა ვინმე გაიცნობს და გადასცეს გამიგეთ წერლები რომლებიც მათ შორის წერენ ლექსები ან პოემებს წერენ თუნდაც წინა ქრისტიანული პერიოდის ხანას აღწერენ წარმართობის პერიოდს აღწერენ ანუ თეთრ ლაქებს ავსებენ აი ესეთი ხალხი ხედავ რომ ეს პოტენციალი ეღვიძება და ამ პოტენციალით ესენი თუნდაც კურნალობას ცხებენ თუნდაც ქალურ რაღაცა უჩნდებათ რა თუნდაც ქალური კულტურა რა და უშუალოდ თუნდაც კასთან ურთიერთობის აი ესეთი ნიჭი ეხსნება და დიდი მასწავლებლები ხდებიან მერეგურები მთელი აი ეს ხალხი რომ მოდის ყოველდღიურად ამ ხალხთან რომ ვატარებ დღეს უშუალოდ 3 საათი ან 8 საათი მიმდინარეობს ხოლმე მათი გამოკითხვა ლაპარაკი მათთან თანამშრომლობა აი ეს ისე მამშვიდებს შინაგან და იმხელა ბიძგს მაძლევს რომ ამ ეს გადაშენება არ მოუწია და ეს არათუ ახალი მოვლენა არამედ მთელი ისტორიის მანძილზე საჭიროების დროს ესე აქტიურდებოდა ხოლმე ეს პიროვნებები მათი წინაპრები მათი შთამომავლობას გააქტიურდება და პლუს ეს ტერიტორია მთლიანი რომელიც გადაშლილი წინივით არის ამ დროს კაცობრიობისთვის და მოსული ნებისმიერი აზრი აქ ჩაწვეთებული ხო მაგალითად ფსიქოლოგიური აზრი ვიღაც გერმანიასთან სახელდაბადებული აქ მოვა აქ ვიღაც შეიგრძნობს ხო და ეს მერე თეორიას დაწერს განწყობის და უზნაზე გახდება ან ბერიტაშვილი გახდება ან ვიღაც გახდება ან ვაჟა გახდება ახალი რომელიც ჰუმანიზმზე საუბრება კაცობრიობას და თვითონ კაცობრიობა ვერ მიაღწია ვაჟას და მის ჰუმანიზმს ანუ ძალიან მნიშვნელოვანი ადგილია ამის სწორი გამოყენებაა საჭირო ამ ნიჭებში რომლებიც არის ერთეულები მარგალიტებია დედამიწაზე ნუ სხვა განმოცემით 154,000 ამბობენ მაგრამ ნუ კაჩუმ არის რამდენი მაგრამ აი ამ ნიჭებზე განსაკუთრებით კავკასიის შემთხვევაში რომელიც ბერივია და ცოტა მეტობითაა ვიდრე სტეპებში ამას შეიძლება გაფრთხილება ამას არ შეიძლება როგორც თქვით რომ პოლიტიკური რაღაც იარლიკი მიაწერო და ერთადერთი დიზაინერი ან 2 ან 3 ყავდეს ქალაქ-ქვეყანაში და მის გამო რა ქვია პოლიტიკური თვალსაზრისით ამას არსად არ იკარებდე არ შეიძლება რომ რაღაცა ფილოსოფოსი რომელიც ცოტა საპირისპირო აზრისახის ამას აეროპორტში დახვდე ლანძღოლ და გული გაუხეთქო არ შეიძლება ანუ ეს ხალხი თავის გამომგონებლებით და ყველაფრით არის სანთლით საძიებელი პლუს ფარველობაა გასაკეთებელი იმიტომ რომ ამ ხალხმა თუნდაც ფსიქოლოგიაში თუნდაც ატომურ რაღაც ენერგეტიკაში ან თუნდაც ატომური იარაღის წარმოებაში ან მის პარიტეტში ამ ხალხმა მსგავსი ხალხი რაღაც გარკვეულ იმას შვება რა ქვია როლს თამაშობს კაცობრიობისთვის და ჩვენ მარტო ლანძღავთ ერთმანეთს ჩხუბობს თუ იმას საპირისპირო აზრი აქვს ანუ საპირისპირო აზრის მოსმენის უნარიც აღარ აქვს და აქედან გამომდინარე ჯერჯერობით ეს პოტენციალი ჯერჯერობით დუღილია და ეს პოტენციალი ჯერჯერობით ერთმანეთს ვექტორებს მიუშვერს და აბათილებს ანგრევს გულს ატკენს რაც მოხდა 90-იანებში აი მთელმა ნიჭიერმა ხალხმა ვექტორები მიმართეს ერთმანეთსკენ და ისეთი ჯახი მოახდინეს რომელსაც ჯერჯერობით 34 წელი ვერ დავდექით ფეხზე ახლაც რო უყურებ ამ სიტუაციას ხო აქაც ჯერა ეს ნიჭიერები ასავლენ წამოვლენ ერთმანეთს ლანძღავენ ცემენ უსყავენ და აქედან გამომდინარე ეს ვექტორი არასაქმისკენაა მიმართული და რაღაც კავკასიისგან თუნდაც საზოგადოების გაძლიერებისკენ არამედ ისევ დესტრუქციისკენაა და აი ამის დალაგებას გარედან ვერავინ შეძლებს ვერცერთი ქვეყანა, ვერცერთი ცივილიზაცია, ვერცერთი სხვა ცივილიზაცია და შემდეგ ეს არის ჩვენი დასალაგებელი შიდა ამისინ ვიღაცამ უნდა მოინდომოს. თორე ეს უბედურება თუ 90-იანების შემთხვევაში ეს შიდა პრობლემად აღიქმეოდა და უშუალოდ პოსტსაბჭოური არის პრობლემად აღიქმეოდა. 200-300 წლის წინ მსგავსი დაძაბულობები შიდა სახეობით ბრძოლად აღიქმეოდა. ახლა უკვე სხვანაირად არის სიტუაცია რა. უკვე ეს პრობლემატიკა ხო ეს არ არის მარტო ეს ზოგად საკაცობრიო თემატიკა, იმიტომ რომ კავკასია
საქართველო, ქართველიერი ჩვენ შემთხვევაში ხო არ გამოყოფილ სხვა ერებისგან ჩვენ შემთხვევაში როგორც ერში არის წინასწარმეტყველი ადამიანი, ესევე დედამიწის ფორმაზე, როგორც თქვით ორგანიზმში, ეს არის ის ორგანო, რომელიც წინასწარგზნობს რაღაცებს და თავის ტყავზე განიცდის. აქედან გამომდინარე, ეს არის როგორც მინი ლაბორატორია, რომელშიც რა პროცესები განვითარდება და როგორ წარიმართება, მე ეს მოედება 20-30 წელიწადში მთელ დედამიწას ედება ხოლმე და აქედან გამომდინარე თუ ეს საზოგადოება ეს სისტემას ახება და ვარქვათ აირჩევს დესტრუქციის გზას და აი მზას 90-იანების დასაწყისში ავირჩიეთ წავა ესეთი გზით და ხდება ამის განადგურება თუ სხვა გზას აირჩევს დალაგების და ქვების შემოკრების და გონიერების და ერთმანეთთან კომპრომისის და რაღაცა თანამშრომლობის თანამუშაკობის მაშინ სხვა სცენარი განვითარდება და ამიტომ ეს აღარ არის მარტო ჩვენი პრობლემა და როგორც ვამბობ რომ მაშინ თუ რეგიონალური და პოსტსაბჭოური თემატიკაში აღიქმებოდა ეს ყველაფერი ხო დღესდღეობით უკვე ის კრიზისი პოსტსაბჭოური არ არის მარტო ის მთელ დედამიწას მოედო ანუ არსად აღარ არის მშვიდობა არის ლოკალური კონფლიქტები დაძაბულობები და ყველაფერი აქედან გამომდინარე თავის შესაქცევი ადამიანებს არ აქვს იმიტომ რომ რაღაც ანუ წახვიდე კი შეიძლება ხმრეცხავის დონეზე თემაზე პოულობს შენ თავს მაგრამ თვითონ გადარჩენის დონეზე შენი შვილების გადარჩენის დონეზე და ასე შემდეგ ისევ ჯერჯერობით აქ უნდა რაღაცა შექმნა ესეთი სიმშვიდე რომელსაც უნდა გადარჩე და სხვაც გადაარჩინო და ამიტომ ამ ყველაფერს ჭირდება გონიერებ იმიტომ როცა აზვირთებულია ზღვა შენ და იცოდე რომ გემი როგორ მართო უნდა მოგინდეს მართვა იმიტომ რომ ის ძველი კოლონიალური მართლობები ვეღარ ამართლებს იყო ჯერ ჩრდილოეთის მართვა მერე იყო დასავლეთის მართვა ეხლა რეგიონალურ პატარ-პატარ მართლებს უნდათ რაღაც მართვა მაგრამ სხვა წესებია შემოსული ამ ქვეყანას სხვა ძალაფარველობს და აქედან გამომდინარე პერიოდი და პარადიგმა რომ არის მშვიდობის მოსული ამა ეს ყველაფერი ითხოვს რომ აი დამოუკიდებელი ცხოვრება ძალიან დიდ პასუხისმგებლობას ითხოვს ამ პასუხისმგებლობით ხო მთელი აი ცოდნის რაც არის აი ადამიანი შედის დიდ ცხოვრებაში ამიტომ მან მთელი ცოდნა და რესურსები და შემოკრიბოს გაამთლიანოს და აი ეს შეყვეს და დიდ ცხოვრებაში გახდეს საინტერესო პირი თავის ნიშა დაიკავოს და აი ამ ნიშის დაკავების პერიოდი გვაქვს ჩვენ და ეხლა მარტო 70 წლიანი იმას რომ გამოვხედოთ გადამიმას გამოცდილებას ან მარტო კლასიკურ განათლებას ან მარტო რაღაც კომუნისტური მონაშტს რაღაც თუნდაც რაღაც ცენზებს და რაღაცებს ხო ან მარტო სხვის გამოცდილებას არ არის საკმარისი იმიტომ არის მთელი ეს ისტორიული გამოცდილება საკაცობრიო და ჩვენი შეუმკრების დრო არის განსასაზღვრია რა გვინდა ვინა ვარ და იქიდან გამომდინარე ეს სანთლით საძიებელია კადრები რომლებიც მე ჩადგებიან ამ ფერხულში რომელიც ამ ქვეყანას სამშვიდობოზე გაიყვანენ და სხვებსაც უბიძგებენ რომ მიდი თქვენს დაიწყეთ არა მარტო ნახშირწყლების და იმის ნავთობების და ურანის და რაღაც გამოყენება ხო ნახშირწყლების ხერხი პრობლემის ნავთობის ასე არამედ თავარი ადამიანის პოტენციალის გამოყენება დაიწყეს სულის რომელიც ღვთაებრივი ნაწილაკია რომლის სწორი კულტივაციის დროს უკიდურესად დიდი რაოდენობის ინფორმაციაში მიღება შეიძლება და კაცობრიობის წინ წაწევა შეიძლება თავის უნარებით და ასე შემდეგ და კაცობრიობა მაინც ადვილად ასეცებს მარტო ტექნოლოგიური განვითარების მარტო რესურსების ქონის სხვა თუნდაც პლანეტების ეხლა ხო არის ბოლო პერიოდი რომ სხვა პლანეტების კოლონიზაცია უნდა და ამ დაბალ განვითარებული მიდგომებით უნდათ რომ ლავრად მარსზე ან სადღაც რაღაცა გააგრძელონ ცხოვრება და ამას უფალი არ აცილებს არანაირ საშუალებას რომ ჯერ აქ დაალაგდით ცივილიზაციურად გესტის აფეხურით მაინც ზემოთ და მე წაზინდათ მაგრამ იქ რო წახვალთ აქ არ უნდა დაგჭერს ძმები რომლებიც ერთმანეთს შვილებს უხოცავენ რა ამიტომ გჭირდებათ ის რომ იქ მშვიდობა უნდა მიიტანო იქ ცოდნა უნდა მიიტანო საინტერესოება მიიტანო ეს არის ევაჭრეს აიღე აქედან ყურძენი რამე რაზმინეს გააკეთე გინ სახელმწიფოებს შორის და გინ ცივილიზაციებს შორის მაგრამ საინტერესო იყავი და სასარგებლო იყავი და არა საშიში არა აგრესია იმიტომ რომ აგრესიას ხო დაწყებული ორგანიზმში რაც ხდება ხოლმე დამთავრებული სოკოების ან ბაქტერიების განვითარებით საზღვარი აქვს ხოლმე გარკვეული იმიტომ რომ იქ ის ორგანიზმს თუ ის აღარ უნდა ამასთან ბრძოლას იწყებს თვითონაც და გარედანაც და გარედან იწყებს ან ექიმის საშუალებით და აი ეს ექიმის მოწვევა რო არ გახდეს საჭირო რომ აი ეს ცივილიზაცია დაალაგდეს და რაღაცა ზღვარს მოექცეს ნორმალს აი ეს ჰარმონია იმიტომ უნდა ცნამ
კაცობრიობაში დასადგურდეს ამისთვის აი ზუსტად ეს ზნეობრივი პიროვნული ადამიანური გაზრდა და სწორი ვექტორები არის ასარჩევი. იგივე ის თუ დაუშვათ ეს ხელოვნური ინტელექტით რაღაცას გამოანთავისუფლებს სამუშაოს, მაშინ აი ეს გამოთავისუფლებული დრო რაზე დამეხარჯება მე გვერდზე წოლაზე და სოციალური იმების დახმარების მიღებაზე იტალიის სამართალთან აქ თუ შემოქმედებას მივხედავ ჩემში რაც ჩაკლეს და უშუალოდ ჩობლემა ჩაკლეს ხატორობა ამიგზალეს სპორტი ამიგზალეს იმას მივყობ და იმით სასარგებლო გავხდები თუ ვიქნები ახალი ლუარსაბთათქარეძე და მე საბოლოო ჯამში ძირი აღარ მექნება გაგრძელება არ მექნება არანაირი ამიტომ აი ესეთი არჩევანის წინაშე ვარ როგორც ჩვენ ესევე კავკასიელები, ესევე მთელი დედამიწას და აი ამ არჩევანის წინაშე რა პროგრესი, რეალური პროგრესი, თუ ის უბედური რაღაცა, უბედურება, ზუსტად აი ხა ვინ შესთავაზებს კაცობრიობას სწორი გზას, ხო? ის იქნება მოძღვარი, ესე ვთქვათ, კაცობრიობისთვის და მიმართულების მიმსემი. იყო ესეთი ადამიანი, ყოველგვარ იმაში ვახსენებ ასევე კობა გურული, იაკობ გურული, ჭედური ხელოვნების ოსტატი იყო, ჩეკამკებს აკეთებდა, უნიკალური ადამიანი. აი ჩვენ 80-იანი 70-იანი წლების ვან გასტონის ადამიანი იყო, საქართველოში თავდაბალი მოსუყარულენა. ეს ამბობდა ეს მეგობრობდა ჟიული შაბათონ ჟიულ შანტავასთან ამასთან. კობა ამბობდა ეს რამეს მესამე 1000 წლეულს რომელიც მოდის საქართველოს იმოძღვრებსო. ამის ქვეშ საქართველოს როგორც კავკასიის გულია კავკასია. ზუსტად აი მოძღვრების დრო მოვიდა რომ ისევ ჩვენ რაღაცა მარადიული თემატიკა ამ გარობოტებულ მომხმარებელ სუიციდისკენ მიდრეკილ თვით განადგურებისკენ მთლიანად მიდრეკილ და რაღაცა საზოგადოებას შევთავაზოთ რაღაც მარადიული თემატიკები რომლითაც ესენიც გადადარჩებიან და რაღაც ამათში არსებული ნიჩის გადარჩება და მერე შემდეგ მე-5, მე-6, მე-10 თუ 30 თაობებში ისევ იჩქებებს რაღაც შემოქმედებითობა, ადამიანობა და ასე შემდეგ მოფერება და სიყვარული და მართლა ყველანი რობოტებს არ მოვიყვანთ ცოლად რაღაც არ შევერწყმებით რაღაც მეტი გაჯეტებს ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის მაყურებელს დავემშვიდობები შევხვდებით მომავალ გადაცემებში საინტერესო თემებით საინტერესო სტუმრებთან ერთად